Gerçi. Ya bu şey oldu. Bu da inan bunu seyredim. Bir rita, çok rita. Bu da daha güzel. Şimdi lotsu takatı lotsuz. Tesini aşın. Bizim yok eva almakız. Çünkü biz dört tabutunda. Kön, dört tabutu batır. Oluşamadığınızda. Başkanı saçtı. Dedi partiye meufiz ak zarmudgenada უცხოეთში ეს ებრაელის სტუმარია, რომელიც სპეციალურად კონგრესისათვის ჩამოვიდა ისრაელიდან, ებრაელის სტუმარია. ჩვენ ასეთი მეგობრები უცხოეთში ბევრი ყავს. უცხოეთში მეგობრები უნდა ვეძებოთ და არა პატრონები. თქვით მომცეთნება, რომ წარმოგიდგინოთ კონგრესის დღის წესრიგი და რეგლამენტი. Ikamde ki zannedildi. Çen has megaflamak duvara nijerade. Sazogadoğlu privi projekte biz kızatsı bilize bu disahatı poskeni metniye ta bundis pondis general bir direktörü. Madloba metniye ta bunsro me momento trevandeli am kongresi strisse sevgi da reglamenti zannedildi not. Ak çen tanır ta prezidiumçi skedan metniye ta დიდი კოლიფეები და წარმომადგენლები ისინი კონგრესის ცვლილების თითოეულ მათგანს წარმოგიდგენ და ხო თქვენი ნება თქვით ნება მომცეთ რომ წარმოვადგინოთ კონგრესის დღის წესრიგი. ჩემზე მესამე საკითხი ეროვნული სუდის პლანეტარული განწყობის ხალხის ტელევიზიის შექმნის აუცილებლობა და პრინციპები. Ყოველთა ქართველთა საქართველოს შვილთა და საქართველოს მეგობართა მსოფლიო კონგრესის მოწვევის აუცილებლობის შესახებ. მეცნიერთა მიერ შემუშავებული პროგრამების გზა ცივილიზებული სახელმწიფოსკენ და ახალი განზომილება რა შევცვალოთ რომ გადავრჩეთ შესრულების მიმდინარეობისა და ამ მიმართულებით მოქმედების გაძლიერების შესახებ. პატივდების სიგელების გადაცემა. Და ყველაზე მთავარი მეშვიდე საკითხი რომ დღევანდელმა კონგრესმა უნდა მიიღოს მიმართვა ხელისუფლებისა და საქართველოს მოსახლეობისა. კონგრესის რეგლამენტი საფევარი 2 საათი მაქსიმუმი. ვთქვით, დავამტკიცოთ ეს წარმოდგენილი კონგრესის დღესასწაული და რეგლამენტი თუ ეთანხმებით, ან თუ ვინმე შენიშნები გაქვთ ან წინადადებები. ბატონი გიგას წინადადება არის შევამოკლოთ. Dur, amitom reglamenti, çok muhsenetle niyetsemat şüdir vatuti, ama çiğa muhsenetle sami tuti da amit reglamenti şerçilde da. Madlo. Anu kongresi upleba bosilya şerkes muşa ogaz. Megobrebo. Ჩვენ ყველანი და ქართული საზოგადოება და საქართველოს მთლიანად ძალიან დიდ პატივს ცემთ და გამოვხატავთ ბაგრატიონთა გვარის მიმართ რამდენადაც საქართველოს ისტორიაში ბაგრატიონთა დინასტია 9 საუკუნის განმავლობაში მეფობდა და ხელმძღვანელობდა საქართველოს. ეს არის მსოფლიოში უნიკალური შემთხვევა, რომელიც არ ახსოვს მსოფლიოს არც ერთი ერის ისტორიას, რომ 9 საუკუნე ერთ დინასტიას ემართა სახელმწიფო. დღეს აქ ჩვენს დარბაზში წარმოდგენილია ბაგრატოვანთა გვარის წარმომადგენელი დია ბაგრატიონი და თხოვ ბატონ დიას პრეზიდიუმში მოგზავნდეს და ერთის კანით დავამატოთ თუ არის საშუალება. დღევანდელი დღე დავით აღმაშენებლის ხატის შემობრძანებით დაიწყო გელათის ტაძარში და დიდი მეფის
დავით აღმაშენებლის გზას დასდგომოდეს საქართველო. ასევე ბაგრატ ოვანთა გვაქვს თავის ისტორიით მოსდგა მეორე დიდი მეფე, თამარ მეფე. სოფლიოს ისტორიას არ ახსოვს ისეთი სიტყვა, რაც თამარ მეფემ თქვა თავისი მეფობის კურთხევის დროს. ამიტომ ჩვენ მოვისმინოთ ეს სიტყვა და ყველამ გავითავისოთ. ბედნიერი ვიქნები თუ საქართველოს საზოგადოება და საქართველოს ხელისუფლებაც გაითავისებს თამარ მეფის სიტყვას მისი მეფობის კურთხევის დროს. ხალბატონ იზა ვეფხვაძეს ყველანი ძალიან კარგად იცნობ, მას წარდგინება არ სჭირდება და თქვენ ხალბატონო იზა. მოგესალმებით, მოგილოცათ ყველას დღევანდელ დღეს და მაქვს პატივი წარეკითხო თამარ მეფის სიტყვა წარმოთქმული მისი მეფეთ კურთხევისას. შიშველი მოვილდა, შიშველადვე მეგულვების განსვლად ამიერ სოფლით. ყოველივე ქვეყნიური აქვე დარჩება, არ არის აქ ჩემი სასაკუთრო და სამეფო ჩემი, კუთვნილება თქვენივე. მე ამამაღლა განგება მისთვის, რომ თქვენ დასაკეთილ დღეოდ აღვამაღლო სამეფო და განაშევძლებ მე ამას უძლური დედაკაცი თუ არა თქვენის დახმარებითა და თანამშრომლობით. პირველად თქვენ მოგმართავთ მამა ჩემის გაწვრთილნო, მხედართ მთავარნო, მეომარნო. მომეცით შეძლება, რომ პირველ ყოვლისა გავიმაგრო სამეფოს საზღვრები გარეშე მტრებისგან მოსაგერიებლად. უნდა მიწინამძღვროთ წმინდა მამებო, რადგან თქვენ, როგორც სასულიერო წოდებას, გიწევთ ორგვარი მოვალეობა, ხორციელი და სულიერი, რისთვისაც მოგერით ორკეცი მადლობა, აქ მეფის და იქ ზეციური კურთხევა. ხოლო თქვენ დიდებულნო და ერისთავნო, შემიწყვეთ ხელი, რომ მივსცეთ გზა და განისწავლას, შრომას და ნიჭს, რომელსაც ქვა კუთხედან უნდა დაედოს საერო სიყვარული. მე ვინდა სიტყვა ვთხოვო წერალს, ცნობილ წერალსა და საზოგადო მოღვაწეს, რუსთაველის საზოგადოების თავმჯდომარეს, ბატონ დავით შემოქმედელს. ორი დიდი სიმაღლე, ორი დიდი მწვერვალი, დავით აღმაშენებელი და ჩოთა რუსთაველი, ორი დიდი კოსმიური, პლანეტარული მოვლენა აჩუქა საქართველომ დანარჩენ სამყაროს. აღმაშენებელი, როგორც ქართული სახელმწიფოს ფუძემდებელი და გენიალური მხედართმთავარი, რუსთაველი, როგორც ქართული სულიერი კულტურული აზროვნების მწვერვალი, ზოგად საკაცობრიო მოვლენა. ტერენტი ტიციან ტაბიძე წერდა: და მე არ ვიცი, სიდან მოვედი, რომელი ქვეყნის ცხელი მზე მწვავდა, მე დიდი მყავდა წინამორბედი, წინამორბედი მაცხოვარს გავდა. და სწორედ მაცხოვრის და არი წინამორბედის დღე არის დღეს, ცვიფასო მეგობრებო, დიდი სულნათი დავით აღმაშენებლის დღე და დავითის სული, რომელიც ის გენეტიკური კოდი ტრიალებს და იქიდან ემსახურება დღეს საქართველოს. და ჩვენი დევიზი უნდა იყოს წინ დავით აღმაშენებლისაკენ. დავით აღმაშენებელმა შეძლო, რომ ერის საუკეთესო ნაწილი, ერის დიდება და სიმდიდრე დაეყენებინა გვერდით და ისე ემართა ქვეყანა, და ეს იყო უმთავრესი, რითაც მან შეძლო სახელმწიფო რო შეექმნა. ფილოსოფიის სოციოლოგი თომას ჰობსი სახელმწიფოს ადარებს მანქანას და ამბობს, რომ როგორც მანქანა სჭირდება ძრავა, ასე სახელმწიფოსათვის მთავარი არის მისი ინტელიგენცია და მისი პოლიტიკოსები. მაგრამ 3000 წლის განმავლობაში თუ ძრავის მაგივრად ჩვენ ჩავცვალთ ჩვეულებრივ პლასტმას, მანქანა ვერ დაიძრება და ჩვენთან ყავს ფსევდო ინტელიგენცია და ფსევდო პოლიტიკოსები. ამიტომ დადგა დრო, რომ
ქვეყანაში მოვიდეს მეცნიერული კულტურის ხელოვნების მოაზროვნე ადამიანები. საქართველომ სადა ყველაფერი პოლიტიკაში ეს იყო რადიკალიზმი, ეს იყო ძალიან დიდი ურთიერთთახმობისა და კონსენსუსის ეპოქა, ყველაფერი სცადა გარდააზროვნებისა. ქვეყანამ ყველაფერს შეიძლება გაუძროს, მაგრამ გონებრივ სიდუხჭირეს ვერა. ჩვენ მივედით იმ უფსკულამდე, როცა საკონტროლო გასროლა საჭირო და საქართველოში მოხდება აზროვნების ლიკვიდაცია. ამიტომ აუცილებელია მეცნიერული, ლიტერატურული, მხატვრული, ესთეტიკური სამეცნიერო პოტენციალი, რათა ამან ზარდოს და ამან ამზადოს მომავალი საქართველო. ჩვენ უნდა ხვდებოდეთ და უნდა მივიხედოთ ფესვებისაკენ, რადგან ვაჟა-ფშაველა ბრძანებდა, რომ მშვიდობით ჩემო ქვეყანავ, უფალი მიწვევს, შორდები, თუ რამე ვალი მიყვება იქიდან, გადისწორდები. და აი სწორედ ის ჩვენი დიდი წინაპრები არიან და მათი გამოცდილება და ისინი იქიდან გაცილებით მეტ საქმეს აკეთებენ, ვიდრე ჩვენ აქ დღევანდელ საქართველოსათვის. ამიტომ კიდევ ერთხელ ჩვენი დევიზი უნდა იყოს წინ დავით აღმაშენებლისაკენ. და ჩემს მოკლე გამოსვლას მე შევბედავ მის დიდ სულს დავით აღმაშენებლის და ვიტყვი ორიოც ტიხოს ჩემი შემოქმედებიდან. მე მატიანის გადაცრეცი ფერფრთან ქახალდებს, უმზერდა დედა ისტორია ჩემო მღაღადებს, სადგია ტავო გაგლეჯილიან ტავოს ხარი, ტელს რომელ ველზე გადუმსხრია, დავითმა ხმალი გარბის თათარი დიდგორიდან, ძუნძულით გარბის იმპერიები ინთქმებიან, უკუნში ხარბი და შინდისფერი შენი დროშის, სადა სამრევლო ოკეანეში ტივივით ჩანს, მიწა სართველო უნდა იფიქრო თავი, ხვალეს როგორ აჩვენო, ხმალს რომ ჩააგებ იქნებ, მაშინ კვდები ქართველო. ბატონი არნოლდ გეგეჭკორი წარმოადგენს თავის შესავალ სიტყვაში ჩემზე უკეთესად საქართველოს ჭირს, ვარამს და მომავლის საქართველოსაც. თოდ ბატონო. მოგესალმებით ბატონებო. ჩვენც ეს ბუნებრივია, ძალიან დიდი პატივია და აბსოლუტურად ვაცნობიერე, სად ვიმყოფები მე ამ წუთში. ჩვენთვის გელათის აკადემია არის მსოფლიოს დედამიწის ეპიცენტრი. არქეტიპია, რომელზე არის აგებული საქართველოს დიდება და ის დიდი ტრიადა, რომელსაც ჩვენ მამულს, ენას და სარწმუნოებას ვწოდებთ. მე პატარა კორექტივას შევიტანდი, რომ მსოფლიოს ყველა ქვეყანაში ნამდვილად არ ვარ ნაყოფი, მაგრამ ხუთ კონტინენტზე მიწვეული პროფესორის, რვა უნივერსიტეტში, თვეების განმავლობაში, წლების განმავლობაში ნამყოფი ვარ და მე ამას არავითარ შემთხვევაში არ გავიმეორებდი, იმდენად რამდენადაც აი ამ გადმოსახედიდან მე მინდა დაგანახო და დავინახო საქართველო. აი ამ გლობალური გადასახედიდან. მე არაერთხელ მითქვია, ხლა არ ვიცი, სვანეთში უშგულში როახოლ ადამიანი და გახედავ ლამარია და შხარას, ეს არის დედამიწის ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ადგილი. მერწმუნეთ, მე დამისახელეთ გეოლოგიაში, არქეოლოგიაში, გეოგრაფიაში, ცოცხალ ბუნებაში, არაცოცხალ ბუნებაში ყველაზე მნიშვნელოვანი ძეგლი მსოფლიოში სამეულ. თუ პირველში არ ვარ ნამყოფი, მეორეში ვარ, მეორეში თორემ მესამეში ვარ ნამყოფი. ამიტომ რასაც მე ახლა ვამბობ, ეს არის სული ჭეშმარიტება და ამაში უნდა ვაშოთ. ეს არ არის არავითარ შემთხვევაში ფსევდო პატრიოტიზმი. ეს არის პატრიოტიზმი. ამ პატარა შესავლის მერე მე ასე დავიწყებ. აი სწორედ იმ გადასახედიდან. საქართველო ერთ-ერთი აბსოლუტურად უნიკალური ქვეყანა არის თავისი ბუნებრივი პირობებით. ამასთან ძალიან დიდი ნიშნები. აი სწორედ
ა გაიჟღერა რომ იქნება დოქტრინა. დოქტრინა მრავალმხრივი, მრავალწახნაგოვანი. თუ როგორ გამოიყვანოთ კრიზისიდან ევანგელი საქართველოს. და დოქტრინის ავტორი გახლავთ ბატონი გიგა ბატიაშვილი, ჩემი მეგობარი და ძალიან ახლობელი ადამიანი. ამ დოქტრინაში სიამონები დაბულობ მე ჩემი კუთხით მონაწილეობას და სწორედ ამ ჰანგზე მინდა ავაგო ჩემი საუბარი. საქართველო თავისი მიწა-წყლით, თავისი კლიმატური პირობებით, ეს არის ზომიერი სარტყელი, წარმოდგენილი 4 სეზონი. უნიკალური კუთხე არის. იმიტომ რომ ლანდშაფტების თვალსაჩინო ძალიან თოთ. აი ეს მე ახლა სიტყვა წყობას როგორ დავალაგე, ეს გავითავისოთ. დედამიწაზე ლანდშაფტების თვალსაჩინო ეს 70000 კვადრატული კილომეტრი. ვერთვალ უძნას ამაზე ნაკლები ყოფილიყოს. დგას 12 ადგილზე მთელ დედამიწაზე. აფხაზეთიელა და ოსეთიელა. სიმბოლი. რა თქო. მე-13 ადგილზე არის თურქეთი და მე-12 ადგილზე არის ურუგვაი. და ახლა პირველი მეორე მესამე იყოფენ იმხელა ქვეყნები როგორიც არის რუსეთი პირველი, მაგაზე დიდი ტერიტორია არავის არ აქვს, ეს არის დაახლოებით 24000 მილიონი კვადრატული კილომეტრი. კანადა, შეერთებული შტატები დაახლოებით და ჩინეთი სამი ქვეყანა დაახლოებით მეტად ერთ არის ქვეყნები არ არის. ეს არის 10 მილიონი 11 მილიონი კვადრატული კილომეტრი. და შეადარეს ის ფართობი და ეს ფართობი და ლანდშაფტების თვალსაჩინო არის მე-12 ადგილზე. ეხლა მეორე ფენომენი. საქართველოს აქვს ზუსტად 38% ტყე. რა არის ეხლა ეს? რა ფენომენია 38% ტყე? აი ბაქოს კასპიის ზღვასთან აქვს ნავთობი, რომელიც თავისი ღირებულებით შეიძლება მილიონჯერ გადაფარავდეს იმ ფენომენს, რასაც მე ვლაპარაკობ, ჩვენ გვაქვს 38% ტყე. ფულადი მატერიალური თვალსაჩინო. მაგრამ ეს ტყე რას უკეთებს ქართველკაც? რა გაუკეთა ქართველკაც ტყის საფარმა? აფხელა რაოდენობის. იმიტომ რომ ჩვენ მე თუ ლაპარაკობ 38%-ია, გავხედოთ აზერბაიჯანს, იგივე ტყის თვალსაჩინო. გავხედოთ სომხეთს, იგივე ტყის თვალსაჩინო. გავხედოთ ჩრდილოეთ კავკასიას, იმავე თვალსაჩინო. კავკასია მოათავე. გავხედოთ ირანს, იმავე თვალსაჩინო. გავხედოთ თურქეთს, იმავე თვალსაჩინო. მაშინ პირველ ადგილზე ვარ ჩვენ. ის აბა რა არის ასეთი განსაკუთრებული? განსაკუთრებული ის არის რომ ეს მწვანე ფერი არის სიცოცხლის ფერი. და აი ამ მწვანეში გაზრდილი ადამიანი რომელიც ტყის სალბუნს იძლევა, კლიმატს ქმნის, წყალს ქმნის, სუფთა წყალს ქმნის, ქმნის ნიადაგის ნაყოფიერ ფენას. ეს აძლევს ქართველკაც დოლათის მატერიალური დოლათის დაგროვების შესანიშნავ შესაძლებლობას. მაგრამ რა ხდება? ხდება ძალიან პარადოქსული სიტუაცია. აი ასეთი კლიმატისა და ასეთი სცენარიული საფარის პატრონ ქვეყანას დღეს აქვს უდიდესი პრობლემა და უდიდესი გაჭირვება. შაჰაბაზმა ძალათი გაასახლა ხალხი და დაასახლა იცით თქვენ სადა ირანის ყველაზე ისეთ მიუდგომელ პროვინციაში და ყველაზე მშრალ პროვინციაში. და დღეს იმაზე მეტი გადინება ხდება ქართული მოსახლეობისა უცხოეთში. და ეს ისახება არა მარტო იმისათვის, რომ იქედან ეკონომიურად დაეხმაროთ თავიანთ ოჯახებს, არამედ ისახება ინტელექტუალურ გადინებაზედაც. აი ეს არის უდიდესი პრობლემა. იმიტომ რომ ჩვენ ვზრდის სტუდენტებს. ეხლა თუ ადამიანი ხარ, თუ კონგინაძე ნამყოფი ხარ, ყოფილხარ დავუშვათ იქ სიდნეის უნივერსიტეტში, მე ლეიგრადის სკოლა მაქვს, მე დამთავრებული ჩემი მეცნიერული ასპირანტური და სადოქტორო ჩაგვე, მაშინ შენ მართლა პროფესიულ ცოდნას აძლევ შენ სტუდენტს. მაგრამ ამ ნიჭიერთა შორის ნიჭიერები რო იზრდებიან, ეს ცოდნა მიაქვთ და ამ ცოდნით შეერაგებული ყველა გარბის მე უცხოეთში. მაშინ რა გამოდის? ტენდენცია არის ძალიან ცუდი, ძალიან
უარყოფით ტენდენციას. აი ამ ტენდენციას უნდა რაღაცა შველა, ამ ტენდენციას უნდა რაღაცა წინაღობა, ისეთ წინაღობა როგორც არის მაგალითად ჰიმალაი. ისეთ წინაღობა როგორც არის დიდი კავკასიონი. გადაულახავი უნდა იყოს ეს ამბავი. ამისათვის რა უნდა რა მოცანა დგას ჩვენ წინაშე. აი ეს არის საკითხა. აი შექსპირისეული კითხვა. რა გადარჩები თუ არ გადარჩები? სრულიად ამ სიტყვის მიშველი. ამიტომ ეს საზოგადოება, ვინც ბრძანდები დაქა, მეცნიერთა საზოგადოება, ხელოვნების წარმომადგენლები, ინტელექტუალები და სხვები და სხვები. იმიტომ რომ ვერავის აბსოლუტურად თუ პროფესიონალი არის, ვერ მიაყენებს შენ შეურაცხყოფას და მაგლიდან დაბლა ვერ შეხედავ. თუ კარგი ხელოსანია, კარგი მეპურა და ასე შემდეგ. ყველა საჭიროა. მაგრამ ამ შემთხვევაში არის ერთი ლათინური გამოთქმა: Ardus ad solem. ჩემი გზა მიდის მზისკენ. მზე ამ შემთხვევაში არის ჩირაღდანი, ცოდნის წყარო. და აი ამ ცოდნის წყაროსკენ უპირველეს ყოვლისა მიდის მეცნიერება, მიდის ხელოვნება. დიდი, მიდის ხელოვნება, მიდის მეცნიერება. აი ეს არის პრობლემა. და ყველაფერი უნდა გაკეთდეს და აი ეს წარმოდგენილია. ის დოქტრინა, ის საზოგადოება და ის ფერი ჯგუფები, ეხლა სამი ჩამოთვალა დაბადება. რუბა მოწოდებულია იმისათვის, რომ როგორღაც ეს კონცეპტუალური მხარე იქნას უახლეს ხანში დამუშავებული და ეს ხათთან ერთად მოხსენებული არის მის უწმინდესობასთან, დალოცვილია და ნათქვამია, რაც შეიძლება სწრაფად უნდა გადაიდგას ეს ნამუშევარი. მე არ შემიძლია ახლა რა ვთქვა ორიოდე სიტყვით. დავით აღმაშენებლის შესახებ. მაპატიეთ ჩვენ შეძლებო დავით აღმაშენებლის. მაგრამ ჩემი კუთხით მინდა რაღაცნაირად დავინახო ეს სამბავი და თქვენი კუთხით მინდა შევხედო ამ პრობლემას. ჩვენ ვართ ჰეფესტოს მაცნე, კინას ოდიდგამი ყერავთ. ჩვენ ისტორია გვაცნებს ჯაჭვის წვრთვალა პერანს, აი იმ ხალიბის ხმალმა და ჯაჭვმა გადაგვარჩინა ჩვენ და მოგვიტანა დღემდე. მამული ენა სარწმუნოება მოიტანა ჩვენმა წინაპრებმა დღემდე. რითი მოიტანა? სწორედ მახვილი და იმ წვრთვალა ჯაჭვის პერანით მოიტანა. ხოდა დღეს რა ხდება? დღეს ხდება ესეთი ამბავი, რომ ექსპორტირებული ღიმილით და ექსპორტირებული ფულით იყიდება საქართველო. ღმლით კი არა, ფულით იყიდება და ღიმილით იყიდება. ეს არის ყველაზე მზაკრული ჩანაფიქრი და ყველაზე მზაკრული ხერხი, რომ შენ არ კონდეს ის უდიდესი ტრიადა, რასაც კიდე გავიორე მამული ენა სარწმუნოება. მთელი რიგი ხალხი ჩვენზე გაცილებით უფრო მრავალ პოპულაციის მქონე, უდიდესი მიწების მქონე, გადაშენდა აღიგავა პირიდან მიწისა. საქართველოს შეინარჩუნა და გადარჩა არა მარტო ფიზიკურად, არამედ შეინარჩუნა თავისი მამულიც. და ეს მამული რა არის, მე გითხარი თქვენ? ეს არის სალგუნი. იმიტომ რომ თუ ვირტუალურად მე კრეხელობას დავუშვავ შუა აზიაში, გადავასახლებ ყარაყუმის უდაბნოში საქართველოს მოსახლეობას, მე ვირტუალურად ვაპარაკობ ამას და 20 წლის მერე გადმოასახლებ ისევ. თითეულ ხეს, თითეულ წყაროს, თითეულ ჩანჩქერს ტოტემად გაიხდის ქართული ადამიანი. ჩვენ ვერ ვაფასებთ კიდე რა ყველა დოლარი გაგვაჩნია. საქართველოს მიწა შეუძლია გამოკვებოს 10 მილიონი ადამიანი. 3 და 5 მილიონი არა, 10 მილიონი. ეს გაანგარიშებული ეს ამბავი. ხო, მე ერთ რამეს გეტყვი თქვენ. დავით გარეჯი ყველა მიწა. დავით გარეჯი წინ აქ ტაფობი, რომელიც არის პრაქტიკულად იმისთანა უდაბნო, რომ საქართველოში ის არის ერთ-ერთი ნამდვილი უდაბნოს ვაკა. გრუნტი არა, ნიადაგი არა, ჰუმუსი არ არის. და ბერებმა ადგენ და შიგნით ვაზი ჩარგეს. ჯორები ჩაყავთ, ჩააქვთ წყალი, რწყავენ და ვაზი გაახარეს. რა გამოდის? ყინვარწვერის და თეთნუდის გარდა, სადაც დათესავ მარცვალს, ათმაგ მოსალას მიიღებ. აი ეს არის გასაანალიზებელი და გასააზრებელი. არაფერი დიდი გააზრება არ უნდა მას. ეს არის ჭეშმარიტება. ოღონდ უნდა დაждდეს სწავლული ეკონომისტი, სწორედ განსაზღვროს ყველაფერი ეს და მოიტანოს და
დადოს დოქტრინაში, შესაძლოა დოქტრინა. ეხლა გიგა ბათიაშვილს როლას მე შემომთავაზა და უშენ მიიღო მონაწილეობა ამ დოქტრინაში. მე ჯერჯერობით არ ვიცნობ და არც შეიძლება ვიცნობდე ამ დოქტრინის ფილმატებს. მაგრამ ბატონ გიგა ცნობიერად თუ ქვესნობიერად ამ დოქტრინის საფუძველი და საფუძველი არქეტიპი გააჩნია. რა არის ეს ცნობიერად და ქვესნობიერად შესაძლებელი საფუძველი? რა არის და დავით აღმაშენებელი? რა გააკეთა დავით აღმაშენებელი? როდესაც აოხრებული საქართველო თურქი სელჯუკებით, რომლებიც მომთაბარე ტომები იყვნენ და ხმლით ამხელა უზარმაზარი კალიების ვებერთელა გროვაში შემოწვიდებოდა აკადა იზოლებულს ხდედა ხდიდა ქართველ კაც თაში გადასახლებულიყო თვითონ მეჯობებას ეწეოდა რა არის ადამიანის კულტურის მთავარი საფუძველი აგროკულტურა საქართველოს არის აგროკულტურა იყო საქართველოს აგროკულტურული ქვეყანა არის აგროკულტურული ქვეყანა იქნება აგროკულტურული ქვეყანა და ამაზე უნდა იყოს დაფუძნებული შემდეგ დანარჩენი კულტურები აი ეს არის გასაზრებელი. რა გააკეთა დავით აღმაშენებელი? მოდი ასე ვთქვა. ყველაზე არსებითი არის, რომ შენ შეხედო პრობლემას სისტემური თვალსაზრისით. მრავალწახნაგობით წახლაგობით თვალსაზრისით. იმიტომ რომ სისტემა მზის სისტემა, სისტემა ჩვენი გალაქტიკა, სისტემა თვითონ დედამიწა თავისი ცოცხალი და არაცოცხალი ბუნების წონასწორობით, ანუ ეკვილიბრიუმ აი სწორასწორობა გვინდა, ეს სისტემა გვინდა ჩვენ, მრავალმხრივი სისტემა გვინდა და დავით აღმაშენებელმა რა გააკეთა? გააკეთა ის, რომ მიწათმოქმედი ხალხი გაყრილი ზევით მთაში და შემოსული მეჯოგეები, აი ეს მეჯოგეები რომელიც მომთაბარეები იყვნენ, ხელში არაკავებინებდნენ, ხელს კავს და ხარს არახნევინებდნენ მიწას. ვას ვერ ახარებდნენ, ვაზის ქვეყანა არის საქართველო. და აი ამ შემთხვევაში მან იცით რამდენი წელი ახლა ბიოგრაფიას როგორ გაკადრეთ მე თქვენ ჩემზე კარგად მოგეხსენებათ მაგრამ ხელში აიღო რა ძალაუფლება რა გენიალური ადამიანი უნდა ყოფილიყო რა ტვინი უნდა ქონოდა ადამიანს როდესაც მას შემოიღო მთელი რიგი ინსტიტუტები სახელმწიფო და შემოიღო სისტემა ანუ შემოიღო დოქტრინა აი სისტემა შედგება რა ციგნობართ უხუცესი ჭონდიდე მანდატად უხუცესი მეჭურჭლეთ უხუცეს ჯაშუშების ქსელი ეს ყოველ საჭირო იყო ახლა მობილური ეხლა არის და დაურეგავ შენ რომ აგერ ვიღაცა მტერი მომადგავ მაშინ იყო კოშკი ცხენიდან ცხენზე უსტარიდან უსტარი და ასე ვცხელდებოდა რომ ვიღაცა შემოდის ოხერი და გადამთიელია ქვეყანაში და ამ შემთხვევაში შექმნა სისტემა მას ჭირდებოდა რეგულარული ჯარი დაუნათესავდა კიჩაგებ ჩამოიყონდა რეგულარული ჯამი შექრა 45000-იანი გვარდია 5000 მისი იყო ქართველებისგან შეგარე უერთგულესი ხალხი ესენი ასიმილი და ყიფჩაღები ადგილობრივებს და გაქრისტიანდნენ კიდევაც ხო და რაც მოხდა მე ძალიან კარგად იცით თქვენ გიდგორის ომი 1121 წელი არის საკრალური ციფრი ქართველებისთვის ეს რო არ ყოფილიყო და იქ რო თურქების სელჯუკების კოალიცია 400000-იანი არ გაეტეხა წელში საქართველოს დღეს არ იქნებოდა ის რაც ჩვენ ვარ დღეს. რატომ მზეიბოთ მერე? ჩვენი მამულით, ჩვენი ენი და ჩვენი სარწმუნოება. არავითარ შემთხვევაში არ იქნებოდა. და დავით აღმაშენებელმა ის კი არ გააკეთა რომ საქართველო გადაარჩინა. დავით აღმაშენებელმა ჯვაროსნები გადაარჩინა, ევროპა გადაარჩინა. და ამიტომ არის დღეს დავით აღმაშენებელი შეყვანილი ყველაზე დიდ ხედავთავარ სამეულში. თუ პირველ ადგილზე არის სამეულში არის შედანილი. ეხლა ძალიან ღელა მე და არ მინდა ლექსა თქვა, ანა გავანდაცის ლექსი. ფეხი დამადგით, გულზე დამადგით, ფეხი ყოველთან და ჩავამთავროთ ის, იმიტომ დროცა არ აქვს. უღრმესი მადლობა. ქართული დოქტრინის არსებობის აუცილებლობისა და მისი შემუშავების პრინციპების შესახებ მინდა სიტყვა ვთხოვო. არქიტექტორს, პროფესორს, აკადემიკოს ბატონ გიგა ბათიაშვილს. ბატონს კარგი მეგობარს, კოლეგას,
კოლეგას, მეგობარს, არამოაზრეს, მე წამოვალე. მე სიძლიერ გიყვარს. აი, ნეტაი, ყველას გიყვარს, ის ფეხადა როგორც პარტას და პარტას თანამშრომლებს. და ეს თასის გადაღობაში ცებიათ რომ აკავტა დიდი მადლობა საცურავთ. Я ехать. Что пошло там на мамулено? Да. Я пирата с чертам здесь заан бед не кацац. Вар их. Садат мецнеруй газрема. Верлис хемцифер чатпала унишлова де сакпе да дарца. Ая академис кадеши. Чемли შილენი ნაბიჯები პროფესორ საუკაროშ აკავი სტუდენტი ვიყავი პრაქტიკაში და დღეს ეს ყველაფერი განიაზრე ვარ როგორ გადავდი პირველი ნაბიჯები სადმაფეხ და სად მომწევს ჩემ კოლეგების მოსმენას და ერთეული ციკლის კლას არ შეჩერდები და მე მედიმა პროფესორი იგივე შეგზნება გაქვთ დავითის დღეს კარტელაჩი რაც თავარია, ხელი ხოფნით. ხელი ხოფნით. ხას უსვავთ ქვენს მოვალეობას, ქვენ ქვეყნის წინ. ეხლა ორი შეხება, აი რადგან მოვალეობაზე ელაპარაკე. არსებობენ ქვეყნები, ისე როგორც იყო თავის დროზე საქართველო, აქ იყო ნახსენები რომ თავის დროს, არსებობდა დოქტრინა აქტიური, არსებობდა ქვეყნები, რომელსაც გააჩნიათ არ გააჩნიათ დოქტრინა, მაგრამ არის სახელმწიფო. ეს არის დიდი ბრიტანეთი, ინგლისი, ეს არის საფრანგეთი. მასტორი დოქტრინის საფუძველზე ეგენი სახელმწიფოებად ჩამოყალიბდა. ანუ პოზიცია მოსახლეობის და ქვეყნის მმართველობის პოზიცია ქვეყანა გახადოს. სახელმწიფო გახადოს იმ ქვეყანად, რომელსაც შეუძლია ასაზღვროს დიდი სამყარო და იქიდანაც მიიღოს დიდება. ვინ ვარ ჩვენ? რას მივახციეთ ჩვენ? თავი დავანებოთ ისტორიის სიღრმეებს, მევანდე დღეს გადავხედოთ. ვართ ისინი, ვინც უნდა ავაშენოთ ახალი ქვეყანა. ისტორიულ საფუძველზე, იმ გენეტიკურ ფესვზე დამოკროთ ახალი კულტურა, რომელიც იქნება იმავე წვების დასაზდოები, რაც ერთად ჩვენი წინაპრები საზდოებდნენ. და რა გვჭირდება მაგისათვის? გვჭირდება ეროვნული სულისკვეთება, რომელიც ფაქტურად ამორეცხილია დღეს ქვეყანაში. ეხლა, რანაირი შანსი არსებობს, ვის მეშვეობით შეიძლება მოხდეს, რა პროცესებთან უნდა ქონდეს ურთიერთობა სერიოზული, რომ აი ეს მთავარი მიზანი ეროვნული სახელმწიფო ჩამოყალიბდეს, ვიმეორებ, ეროვნული სახელმწიფო. დემოკრატიული სახელმწიფოს რომ აშენებთ, ძალიან დიდი საქმე არის და ძალიან დიდი მადლობა მათ, ვინც კონსტიტუციაზე იმუშავა და ეს ასე თუ ისე ახლო არის იმასთან, რაც ჭირდება ადამიანს, რომ თავისი უფლებები იცოდეს რა ეშია მისი უფლება. მაგრამ ეგ არ გვარა ეროვნული სახელმწიფო საშუალებას. ეროვნულ სახელმწიფო სჭირდება სწორედ გააზრება ქმედებისა ეროვნული პოზიციიდან. ვინა ვარ ჩვენ, რომ გავიაზროთ, რა მასშტაბში უნდა გავიაზროთ, აი რა მასშტაბში უნდა გავიაზროთ. თურმე ჩვენ ვართ პორტალი ორ ოკეანეში სამყაროს შორის. ეს არის წყნარი ოკეანე და ეს არის ატლანტიკური ოკეანე. ამ ორი ოკეანის შორის გარკვეულ ასაკზე ჩვენ ვართ პორტალი. მასშტაბი არის შანსი, რომ აი ამ პორტალზე პორტალი იყოს გამოყენებული არა მარტო ჩვეულებრივი ტრანზიტისათვის, არამედ ინტელექტის ტრანზიტი. ტელევიზორი არის მაგალითად. ეს ის გზა არის, რომელიც კვებავს ახალით შენ პორტალში მცხოვრებს. ეს ის ქვეყანა, ეს ის პორტალია, რომელიც პირიქით თუ რამე გააჩნია ღირსეული და
რაც ეს სამყარო გახადა ცოტა უკეთესი ვიდრე შეიძლება ყოფილიყო. ეს არა ჩვენ. მასადამე ჩვენ ჭირდება თენ ჩვენი პოლიტიკა ავაგოთ აი ამ შესაძლებლობებზე. რასაც ქვია ორ კერე შორის, ორ დიდ სამყაროს შორის აკუმულირება და აქედან დივიდენდების მიღება. ეს არის ამოცანა უმთავრესი და უმნიშვნელოვანესი. ეხლა აქ იყო ნათქვამი, რომ ჩვენ მაინც საფუძველში აგრარული ქვეყანაა. მართალია და ეს არის შესანარჩუნებელი. იმიტომ რომ ეს გვაძლევს საშუალებას ჩვენ შევინარჩუნოთ გარკვეულწილად იდენტობა. ვიქმნის ამ აგრარულ კულტურას? გლეხი, ადამიანი. და წარმოიდგინეთ, რომ მთელი ჩვენი კულტურა მაინც არის ძირითადად სოფლიდან შემოტანილი შიდა სამყაროში. ეს არის იმ ხალხის მიერ, ვინც არდა საქართველოს საზღვრებს. განსაკუთრებით იქ გასწავლე, დღესაც ეგ ამოცანა პავლეს წესრიგშია. ჩვენი მთა დაცლილი არის, სისხლისაგან არის დაცლილი. ვერც თავის თავს კვებავს და ვერც ჩვენ გადარჩენებს შვედი ზვით ფიზიკით ცხოვრობს. მასადამე საჭირო არის და სახელმწიფო პოლიტიკამ შეარაღებაზე აიღოს ერთ-ერთი უმთავრესი საკითხი. სახელმწიფოს დაცვის საკითხი არა შიგნით, არამედ საზღვრიდან. ამისათვის რა არის საჭირო? შეიქმნას ყველა პირობა, რომ მოსახლეობა გაჩნდეს და რეანიმაცია მოხდეს. აი დასახლებული პუნქტებისა, სადაც დღეს ან აღარ არის, ან ორი სამი ოჯახი ცხოვრობს და შეექმნათ ისეთი ინფრასტრუქტურა, რომელიც მათყოფას გახდის მეტნაკლება, თუნდაც ამ ეტაპზე მეტნაკლება, ძველი შემდეგში უფრო სრულად კომფორტულს. რას ნიშნავს კომფორტულს? კომფორტული არის ორი რამ, მთავარი ამ შემთხვევაში: გზა და განათლების საშუალება მოზარდი პავლისთვის. რანაირად შეიძლება მოხდეს პარტიების მიცემა? ერთადერთი საშუალება რეალური ინტერნატების შექმნა. საწყისი განათლების ინტერნატების შექმნა, სადაც ბავშვები პირის განმავლობაში იქნებიან სკოლაში, იქვე იცხოვრებენ და ხოლმე კლასში დღეს ან დღეს შეიძლება მივიდნენ თავიანთ სოფლებში. ხოლო შემდეგ ამის შემდეგ გააგრძელებენ სწავლას, თუ საჭირო იქნება და მოინდოვებ უფრო მაღალსაფეხურზე ასვლას, თქვა ქალაქებში და ასე შემდეგ. ეს არის ამოცანა პირველი ნომერი. თუ გინდა ჩვენი იდენტობა შევინარჩუნოთ ქვეყნისა, როგორც კულტურული, ისე ფიზიკური იდენტობა შევინარჩუნოთ. ეხლა იმისათვის, რომ დოქტრინა აკვირდება და ახსენა და ხაზი გაუსვა ერთ ფაქტორს, ეს არის საოცრად მრავალწახნაგოვანი, ისეთ რომ შეიძლება უცბად მეც კი გაიაზრო რამდენი წახნაგი აქვს დოქტრინას. და ეს დოქტრინა არ შეიძლება შეიძლება ვიღაცა ერთის დაცავდა გენერალისი კაცი სიკვდილზე დიდი ხუნდეს დიაპაზონი ცოდნისა, ეს არის ყველა სფეროს მეცნიერების უმაღლეს დონეზე გასაზრებელი ძირითადი მოთხოვნები ქვეყნის შედეგობაში მონაწილეობის მისაღებად და რატო. საქმე რაშია, ამ დოქტრინის გარეშე ერთ რამე მაკლია ჩვენ. დასამარტი არ არის, დასახარებიც არის ზოგჯერ. ძალიან კარგი პროექტები დგას ნისტერსლიფში. აქ პორტის შემებლობა არის, აეროპორტის შემებლობა არის, იქ რაღაც წარმოება და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი დაუშვებელია ერთი მთავარი დოქტრინის გარეშე. აი ეს კი უნდა შეიქმნას დოქტრინისა და კონსტიტუციის საფუძველზე. ქვეყნის სივრცითი მოწყობის, მეორე ქვეყნის სივრცითი მოწყობის, ვიწად სარგებლობის, ბუნებრივი რესურსის სარგებლობისადმის დაწყებული ინტელექტები, რატომ ის რაც ჩავარხული არის დედამიწის საქართველოს საზღვრებში, ჩვენს ორგანიზმში, აი ცოცხალ ორგანიზმში, რასაც ქვია ჩვენი მიწა, ჩვენი თხე და ჩვენი აგა. მხოლოდ ამის შემდეგ ამად საფუძველზე ურბანიზმის განვითარების. საქმე იმაშია, რომ ჩვენ ვერ ვაწყობთ ურბანიზმის განვითარების პრობლემას. მთელ მსოფლიოს ტენდენცია გვაჩვენებს, რომ რაც უფრო ვითარდება ტექნოლოგიები, კვების
მეწველობაში, ან პროდუქტის პირველადი პროდუქტების გადამუშავებაში და მიტანაში, მოსახლეობამდე სულ მეტად და მეტად ცირდება რაოდენობა იმათი, ვინც ამას უნაკეთებს. ცირდება. არის სოფლიოში მაქსიმუმ 23%, აქედან უშუალო პროდუქციის შემდეგი 8% არის. დანარჩენი მომსახურე 8%-ის. ამიტომ ეს გამდუვარია და აი ამის სწორედ დაგეგმა და შესაბამისად აი ამის საფუძველზე სახელმწიფო პროგრამების დამუშავება და პროექტების შექმნა შეიძლება ბუმერანგად მოგვიტრიალდეს. ერთ შემთხვევაში შესანიშნავი პროექტი დამოუკიდებელი თუ ზუსტ ბიზნესაკენ არის მიმართული, შეიძლება იმან ამოაგდოს მეორე 50%. და აი დოქტრინის მეშვეობით უნდა მოხდეს ყველა ამ მიმართულებათა შორის გარკვეული წონასწორობითი პოლიტიკის მეშვეობით შექმნა აი ესეთი პირობებისა, რომ შეერთოს ყველას. გარკვეულ ეტაპზე გარკვეული დავალებებით განვითარება, კონსერვაცია თუ საერთოდ ამოღება მის წესებით. არ შეიძლება მოხდეს აი ამის გარეშე. ამიტომ ჭირდება თუ იმ პოტენციალის გამოყენება, რომელიც დღეს ჯერ კიდევ საბედნიეროდ ქვეყანაში შერჩეულია. ეს არის სამეცნიერო პოტენციალი. ერთადერთი ამაში მეშვეობით შეიძლება შეიძლება. აქ პოლიტიკოსები არ უნდა ერეოდნენ საქმეში, ვიდრე ეს პოტენციალი არ დადებს იმ პროგრამებს თვითონ თავის მიმართულებით. მე შემდგომ ამის შემდეგ მოხდება ამათი დაბალანსება ერთმანეთის მიმართ და ეს უნდა დაიდოს როგორც სახელმწიფო დოკუმენტი ფედერალის დასამატებად. ეხლა მე ეს არის ისეთი გრძელი თემა, რომ ამას ტომები ჭირდება და მე ვერცეთვარიანში აი ამ დღევანდელ სადღესასწაულო დღეს აზრი და წაგართვა დრო და დაკარგოთ აი ამის მოსმენაში და აი ძირითადად როგორც ამოცანასთან დაკავშირებით, ამოცანასთან ეს წიგში ამაზე გავაკეთე აქცენტები. დიდი მადლობა მოსმენისათვის. მე მინდა სიტყვამ ხო ფილოსოფიის ინსტიტუტის დოქტორს, პროფესორს, აკადემიკოს ბატონ რეზო ბალანჩივაძეს ქართული დოქტრინის არსებობის აუცილებლობის შესახებ. მოგესალმებით ბატონო, სამოწოდებო. მოგისგიხთით, რომ აცვია, იმიტომ რომ ცივანა ვარ და ცივა. მოგესალმებით და მილოცავ დღევანდელ დღეს. მე მგონი ამაზე დიდი დღე ქართველებისთვის არ უნდა არსებობდეს. იმიტომ რომ ფაქტიურად თვითონ ის ადამიანი, ვის დღესასდღეს აღნიშნავს ქსენების დღეა დღეს დავით აღმაშენებლისა, არის ყველა უპირველესი მეფე საქართველოს ქვეყნის ყველაფერი ძალიან კარგად იცის, მაგრამ მე მინდა სწორედ კიდევ ერთხელ შევახსენო ჩვენს ახალგაზრდობას, ნეტა ვიყოს აქ, ბევრი ახალგაზრდა კარგი იქნებოდა, მაგრამ ჩვენ უნდა უთხრათ ამას, უნდა იცოდეს, თავით აღმაშენებელი არ შეიძლება ქართველ მაგაცმა არ იცოდეს ესიერად. ესე იგი მე შედარებას გავაკეთებ ასეთ: დავითი რომ მოვიდა თექსვეგლის ბიჭი, ყველას გახსოვთ, აი გიორგი მეორემ გაუთხო შვილს თავისი, ვიქ სხვა ვარიანტიც არის რაღაც, მაგრამ ტახტი და დანგრეულ დაპარტახებულ ქვეყანაში მოვიდა, ისე რომ ხალხს შიოდა და თებში იყო გახიზული და როგორც ისტორიკოსები ამბობენ, მემატიანები ამბობენ, ბალახით იკვებებოდა და უზარმაზარი ქვეყანა დატოვა მართალი 36 წელი იმეფა, მაგრამ უზარმაზარი ქვეყანა შექმნა, როგორც ამბობენ ისტორიკოსები ასევე, ნიკოფსიიდან დარუბანდამდე და ოფსეთიდან არ გაწავდნენ, არ ეგაწავდნენ. ანუ აი ისეთ სიტუაციაში ვართ ახლა ჩვენ. ჩვენ პირველ სიტუაციაში ვართ, როცა საერთოდ გაპარტახებული და გაუბედურებულია ყველაფერი. და იმიტომ მოვედით, რომ შევთხოვოთ ამ წმინდა მეფეს, რომ იქნება მისი დახმარებით, მოახერხოთ ის, რომ ჩვენც ძლიერი საქართველო შექმნას. რომელ მეფეს? დავით აღმაშენებელს ვუთხოვთ, მაგრამ თქვენ ბატონ ფერდინანდიც რასაც ამბობთ, არა გაკინები, მარცხენა ქავთაროვის იმედი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მეფეს უნდა ვთხოვოთ
და საერთაშორის ამის გამოცდილებაც აქვს ქართულ ისტორიას. გახსოვთ ბაქტრიონის ომის დროს წმინდა გიორგი მიუძღვებოდა ჯარს წინ, ისე რომ წმინდანები და წმინდა ადამიანები, სასულიერო პირები აქტიურად ღებულობდნენ მონაწილეობას და ეხმარებოდნენ ამას. ეხლა ნუ გელათში რატო ვარ გასაგებია, ყველა ძალიან კარგად ვიცით, გელათი არის სიმბოლო ჩვენი ძლიერებისა, ჩვენი კულტურის სიბიადისა. გელათი თავისი ტაძრით, გელათი თავისი აკადემიით და ნუ ამას აღარ გავაგრძელებ, კარგად იცით, რომ აქ მოღვაწეობდა ისეთი დიდი ფილოსოფოსი, როგორც იყო იოანე პეტრიზი. ანუ სოფლიო დონის კულტურის ცენტრად ითვლებოდა. ითვლებოდა მეორე ათენად, სხვა ათენად და მეორე იერუსალიმად, თუ გაცავთ. ესე იგი, აი ეგეთი ტრადიციები აქვს ჩვენს ქვეყანას და ეს ყველაფერი დაიწყო დავით აღმაშენებელმა. ეხლა მე მინდა გითხრათ, რომ ორი სიტყვა მინდა ახსენოთ, მე მგონი ბატონი თემური ამაზე ილაპარაკებს, მაგრამ არაჩვეულებრივი წიგნი მოამზადეს, მეცნიერთა ერთმა ჯგუფმა. ეს არის საოცარი წიგნი, მართალი წიგნი. გუშინ ტელევიზიაში ვამბობდი, მართალი, იმიტომ რომ მეცნიერების დაწერილია. პოლიტიკოსი მართალ წიგს ვერ დაწერს. პოლიტიკოსი წერს ტენდენციურს აუცილებლად, თავისი პარტიისთვის რაც ასარგებლოა, ის არის პრაგმატულია და პრაგმატიკოსების პოზიცია ისიც ასეთია, რომ ჭეშმარიტია ის, რაც ასარგებლოა. სასარგებლოა. ისთვის სასარგებლოა თუ არის, ესე იგი ჭეშმარიტებაც არის, ხო? მეცნიერი ესე არ იქცევა რასაგებლოა. მეცნიერი ყოველთვის იმას ამბობს, რაც ობიექტურად ადეკვატურია, ობიექტურია, პრინციპულია და ეხლა ამისათვის არა სიცივეში, მაგრამ მაინც გაგახსენებთ ძალიან მოკლედ არისტოტელე და პლატონის ურთიერთობას. და ჩემი პროფესიის ხელმძღვანელი ჩავთო რაღაცა. ესე იგი, იქ ასეთ სიტუაცია, პლატონის იდეათა თეორიის კრიტიკა, ქვია მეტაფიზიკის მე-14 წიგნს და როცა კითხეს არისტოტელეს, კი მაგრამ რა სხვა ვერაფერი ვერ მოიფიქრეო, რომ მასშტაბებელი არ გააკრიტიკო? ბაშკირმან უპასუხა, ამიკუს პლატონს, ეს მაგის ამიკას, ეს ვერიტას. ანუ პლატონი ჩემი მეგობარია, მაგრამ ჭეშმარიტება მასზე დიდი მეგობარია. აი ეს არის მეცნიერის პოზიცია. ამიტომ მართალი წიგნია ეს წიგნები, რომელიც ბატონი თეურ შაშიაშვილის ხელმძღვანელობით, მეთაურობით მეცნიერთა დიდმა ჯგუფმა შექმნა. მე მინდა ხაზგასმის თქვა, რომ ეს არ არის აი ბატონი გიგაძეს ეხლა დოქტრინაზეც ვიტყვი ერთ-ერთ სიტყვას. არ შეიძლება დოქტრინა დაწეროს ერთმა კაცმა, რა გენიოსი არ უნდა იყოს. ეს არის მოფიქრებული, გააზრებული, თეორიული საფუძველია და ეხლა ქვეყანას თეორიული საფუძველი თავისი კონსტიტუცია აქვს ერთი. მეტი არაფერი კონცეფცია სხვა არ არსებობს. სხვა შეიძლება ეხლა შინა რომ არ გამიგზელდეს, თორე განათლების სფეროში რეფორმა ჩაატარეს, 60 მილიონი გადაიხადა ქვეყანა და რა უნდათ არიცოდნენ, მოიწვიეს უცხოელი ექსპერტები და ვერ უთხრეს რა ჭირდებოდათ მათ. ამიტომ იმა თქვენ სად მოვედითო, განვითარებადი ქვეყანაა, ხო? კი ბატონო, და უარგეს განვითარებული ქვეყნის განვითარებადი ქვეყნის მოდელი. მერაბ ჯიბლაძე ამბობდა, მერაბ ჯიბლაძე ბატონო. ხო, ცხონებული მერაბი ამბობდა, კი, იმიტომ რომ მინისტრის მოადგილე იყო და უგანათლებელი სიტუაცია იყო, გერმე ძალიან მეგობრობდი მასთან, ვიცი ეს ყველაფერი. ხო და აი ესეთი კურიოზების ქვეყანაში ვცხოვრობ. ეხლა რა შეეხება ამ კურიოზებს, ერთ-ერთ გადაცემაში ცოტა ტრაბახო გგონი, მე ჩამოთვალე 10 კურიოზი განათლების სფეროში. მე-11 და მე-12, რატო არ ჩამოთვალე, თუ იცი? დრო არ მეყო. საეთერო დრო არ მეყო, თქვენ გგონი არ არის? 20-30 კურიოზი არის. ესე იგი, ხალხმა აი ეს კონცეფცია რა უნდა, რისთვის იბრძვიან და თითქოს რაღაცის გაკეთება. აი ახლა ახაც დოქტრინასთან დაკავშირებით. ზოგი ამბობს რა თეორია ბოლოს და ბოლოს ესა და
ჩვენ გვინდა პრაქტიკა. არა ბატონო, არ არის ეგრე ეს. იმ თეორიას ის თეორიული საფუძვლები იძლევა მე პრაქტიკაზე გადასვლის შესაძლებლობას და მაგალითს გეტყვით ძალიან მარტივს. მაგალითად, იმის გამო რომ ჩვენმა ხელისუფლებამ არ იცის თავისუფლების ცნება ის ნამდვილი რაგება, ამიტომ შემოაჯდნენ თავზე მაგათ LGBT-ები და ამიტომ რასაც უნდა იმას აკეთებენ, ანუ და ანტიდისკრიმინაციული კანონის სხვათა შორის ამის შედეგად მიიღეს, თორე ჩვენ ქვეყანას ოცნებოდა ნამდვილი თავისუფლება რა არის, რომ არ გარიყოფა პასუხისმგებლობისაგან, ხა აღარ ნეშილია რომ მიგრძელდება, ამიტომ აღარ ვაგრძელებ. ესე იგი, აი ეს როც ცოდნებოდა, ეს არ მოვიდოდ და მეორე იმის გამო რომ ქვეყანა არ იცის, რომ მეცნიერულ ტექნიკურ რევოლუციას აქვს თავისი მავნე სოციალური შედეგები, ანუ რასაც მე ამ შემთხვევაში გულისხმობ, თქვათ ბიოსფეროს არა, გულისხმობ ადამიანების ვანქუმთება, ჰომოფაბერებად, ქცევას, მანქანებად ქცევას, ხო? აი ეს რომ ცოდნებოდა და არ დაევიწყებინათ, რომ ადამიანი არის უმაღლესი მიზანი და უმაღლესი ღირებულება, არ მოხდებოდა ის, რაც ხდება. ისე რომ დოქტრინა აუცილებელია, შესამუშავებელია და ბატონ გიგასთან და ბატონ ნაბლოსთან ერთად ეს მოიწეს ალბათ უშეობა. ჩვენ უკვე დაწყებული გვაქვს რაღაცეები, მოფიქრებული გვაქვს და მე ვინდა შემდგომში ჩაგაბაროთ ანგარიში, რომ აი ჩვენ რაღაცები გავაკეთეთ. ეხლა ისევ დავამთავრებ იმით, რომ მინდა შევთხოვო დავით აღმაშენებელს, წმინდა დავის, რომ გადმოხედოს საქართველოს, უშველოს საქართველოს, აღადგინოს ისეთი, როგორც იყო აქ ეროვნულ ცნობიერებაზე იყო ლაპარაკი და ჩვენ დღეს რაც გვაკლია, ეს არის სწორედ ეროვნული ცნობიერება, ქართველობა, პატრიოტობა, მამულიშვილობა. მინდა ირაკლი აბაშიძის ლექსი, ახლა ლექსებს მე კარგად ვერ ვიტყვი, მაგრამ ერთი სტროფი გითხრათ, ასეთია: მისთვის ქმევია ქართველს ქართველი, რომ მისი ხვედრი ბრძოლა ყოფილა, არ ვიყოლია ხელგამართველი, მაგრამ მტრის მონად არ დამხობილა. ნუ რასოდეს, დაე, ნუ რასოდეს საქართველო არ დამხობილიყოს, არ დამცრობილიყოს და საჯიჟგრი ქვეყანა არ გამხდარიყოს, როგორიც არის გეზებული. ერთო შეაყარე ქართველს. მინდა სიყვათხოვო ანსამბლ რუსთავის ხელმძღვანელს, რუსთაველის პრემიის ლაურეატს, ბატონ ანზორ ელქობაშვილს. მოგესალმებით, უფასო ალბატონებო და ბატონებო, გილოცავთ დღევანდელ დღეს, დავით აღმაშენებლის სცენების დღეს, და მე ბედნიერი ვარ და მოხარული ვარ, რომ დღეს თქვენთან ერთად აქ გელათში აღვნიშნავთ ამ დიდი პიროვნების, უდიდესი პიროვნების სცენების დღეს. ბედნიერი ვარ, რომ დღეს ფეხი დავადგით მის საფლავს, რომ ძალა მივიღოთ იქედან, ეს ძალა ყველას დაგვეხმარება იმისთვის, რომ ვიბრძოლოთ საქართველოსთვის, მისი გაერთიანებისათვის, მთელი ჩვენი ძალღონე ჩვენს ქვეყანას, რომ შევსირო და მოახმარო. მოგახსენებათ, გელათის აკადემია რაოდენ მნიშვნელოვანი იყო საქართველოს ისტორიაში, ამას თქვენ აღარ შეგახსენებთ, ამაზე სიტყვას არ გავაგრძელებ, იმით მხოლოდ, რომ გელათის აკადემიაში ძალიან ძლავრი იყო სამგალობლო სკოლა. გალობა, რომელიც დღეს მთელ მსოფლიოს ამსუქრებს ხალხურ სიმღერასთან ერთად. ერთმა გერმანელმა მუსიკოსმა ბრძანა, ქართველების ხალხია, რომელიც ღმერთს გალობით ესაუბრებიან. აი გელათის აკადემიაში სწორედ არსებობდა აი ასეთი სამგალობლო სკოლა, რომელიც უწყვეტად მოდის ჩვენამდე დღეს და გრძელდება. მადლობა ღმერთს, რომ
ახალგაზრდებმა აიტაცეს ესა და მომავალთაობებს გადასცემენ ქართულ გალობასა და ქართულ სიმღერას. ეხლა რა მინდა მოგახსენოთ? მე მუსიკოსი გახლავართ და ამ კუთხით მინდა შევხედოთ დღევანდელ დღეს. ბევრმა თქვენგანმა შეიძლება ნახა, რომ ჩემმა ანსამბლმა და მე პირადად საქართველოს წევანდელი წელი, 2020 წელი, სიმღერით მიულოცე, რომელსაც ჰქვია ნათელას სიმღერა აკაკი წერეთლის ლექსზე. ამ გენიალურმა პოეტმა 150 წლის წინა დაახლოებით განჭრიტა და დაწერა შესანიშნავი სიმღერა, შესანიშნავი ლექსი, რომელსაც ნათელას სიმღერა ეწოდება. მე შეგახსენებ მარტო ერთ სტროფს, რომ წერიც კი ცხოვრობს თანხმობით, ფუტკარი ჭიანჭველაო და ჩვენ რადმღერით ცალცალკე ოდელადება. ქართულ სიმღერას, ქართულ სიმღერას ერთი არაჩვეულებრივი თვისება აქვს. ყველა კუთხეში, საქართველოს ყველა კუთხეში არსებობს ხალხური სიმღერა, მრავალხმიანი სიმღერა, რომლებიც ხშირად ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავდებიან, მაგრამ მათ აერთიანებს ერთი საერთო მნიშვნელობა, რომელსაც მრავალხმიანობა ეწოდება. აი ეს მრავალხმიანობა მოიცავს მთელ საქართველოს და აერთიანებს ამ სიმღერებს. უნდა მოგახსენოთ, რომ მრავალხმიანობა თავისთავად პოლიფონიას ნიშნავს, მოგახსენებათ, მაგრამ ჩვენ მას სხვა მხრივ, პოლიფონიას სხვა გაგებით ხვაროთ ხოლმე მუსიკოსები. ეს მრავალხმიანობას ნიშნავს ჩვენთან, როცა ხმები ძალიან მოძრავნე არიან. განსაკუთრებით ეს ითქმება დასავლეთ საქართველოზე, კერძოდ გურულ სიმღერებზე, სადაც ყველაზე ძლიერი პოლიფონია, ამ მხრივ განვითარებული პოლიფონიაა, და ეს ხმები ისე გადაიხლართებიან ერთმანეთში, ისე დამოუკიდებელ სულებს აკეთებენ, ისე უცნაურ მოძრავებებს, ულამაზეს, ურთულეს, მაგრამ ბოლოს უნისონში მოდა. საქართველოც ასეა. ისტორიას გადავხედოთ, ჩვენი ისტორია ყოველთვის იყო, მოგახსენებათ, შეგახსენებთ მარტო, რომ ყოველთვის ზაფრი ქარტეხილებით გამოირჩეოდა, იყო სხვადასხვაობა კუთხეებს შორის, იყო თანხმობაც, მაგრამ ბოლოს მაინც უნისონში ვერთდებოდით და საჭირო შემთხვევაში ერთად იბრძოდით, მთელი საქართველო გაერთიანებული იყო. მე მინდა თქვა, რომ ღმერთმა საქართველო ისე გაერთიანოს, როგორც დღეს სიმღერა აერთიანოს. ღმერთმა საქართველო ისეთი გაერთიანებული განახოს, როგორც დავით აღმაშენებლის დროს, როგორც თამარ მეფის დროს. ჩვენ ვოცნებობთ ყველა თქვენგანი, ჩავიხედოთ გულებში, ყოველთვის ვოცნებობთ, მთავარი ჩვენი საოცრება ჩვენი ქვეყანა საქართველოს გაერთიანებაზე ვფიქრობ. ოცნება ნათელი გზა არ იმომავლისაკენ თითოეული ჩვენგანისათვის, მაგრამ იმ ოცნებაშიც ღირსება არ უნდა დავკარგოთ. ოცნებაში ჩვენი ღირსება არ უნდა დავკარგოთ. თუნდაც ასე იყო, საქართველო ერთ რამეს ვიტყვი, ჩვენი მანუჩარი დღას აგერ ჩემს გვერდით, ლომი სპორტსმენი, დიდებული ქართველი, მინდა ვთქვა, რომ საქართველო თუნდაც ისეთი გაერთიანებული გვაჩვენოს გვერდმა, როცა 1981 წელს კარცაისთან ომის შემდეგ მოვიგეთ. ისეთი ბედნიერი არასოდეს ყოფილა ამ ბოლო დროს განსაკუთრებით. ღმერთმა ქნას, რომ საქართველო კვლავ ესეთი გაერთიანებული იყოს. ბოლო. მედიცინის მეცნიერებათა დოქტორს, ცნობილ ექიმსა და საზოგადო მოღვაწეს ბატონ ჯუმბერ ბოლღაშვილს. მოგესალმებით და გილოცავთ დღევანდელ დღეს. ჩვენთვის დიდი პატივი არის ამ ღირსშესანიშნავი პიროვნებათა შორის და ამ ღირსშესანიშნავ დღეს მოგახსენოთ აღმაშენებლის ძეგლის თაობაზე. მე თავს უფლებას მივცემ წაგიკითხოთ ტექსტი, რათა არ გამოვიდე იმ ჩარჩოებიდან, რომელიც ვთქვათ მისაღები არის თვითო კონგრესის სახელოვანი ადამიანების მიერ შედგენილობის და გამოყენების ტექსტით. ჯობია ყოველთვის, რომ დრო და თვითონ ჩვენ გელათის კონგრესის მონაწილენი, როგორც
ვანდალურ ფაქტს ისე ვაფასებთ მეფეთ მეფის დავით აღმაშენებლის ძეგლის გადაადგილებას როგორც თბილისში, ასევე ქუთაისში. თუნდაც იმის გამო, რომ ეს ყველაფერი მოხდა ძეგლის ავტორებთან და მათ მემკვიდრეებთან შეთანხმების გარეშე. Да დღემდე არ არსებობს დოკუმენტი, რომლის მიხედვითაც ძეგლი, რომელიც დაიდგა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოსვაკურთხევით და სახელმწიფოს მეტაურის ბრძანებულებით, გადაადგილებული იყო პირვანდელი ადგილიდან. ეს დასტურდება იმითაც თბილისის მერიიდან ჯერ კიდევ წინა ხელისუფლების დროს ჩვენს მიერ ქეთანილ განცხადებაზე მიღებული პასუხით. უფრო მეტიც, ქუთაისში თურმე ძეგლი დაიდგა ლენინის ძეგლის კვარს ბეგზე. ყოველგვარი არქიტექტურული ცვლილებების გარეშე. Ну თბილისში მოგეხსენებათ ძეგლი სადაც დგას, იქ ადამიანი ვერ მივა და ვერ შეხედავს წესიერად, თუ კი შეხედავს შეიძლება ავარიაში და კატასტროფაში მოხვდეს და თუ გაჩერდება და შეხედავს დაინახავს უკრო ძეგს კი არა ისეთ ცხენის ისეთ მონაკვეთს, რომელიც მაინდამაინც შესახედი არ არის. მეორე მხრიდან ხვალს დაინახავს და მოეჩვენება ცოტა სხვა რამე. ვაპატიეთ ამ ექსპრომტისთვის, მაგრამ ეგ სიმართლე არის. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს იყო გარეძალთა მსახურთა ხელისუფლების ანტიქართული განწყობის დადასტურება და დღეს, როცა ამ უწმინდეს ბიბლიურ ადგილზე გელათში დავიწყეთ საუბარი ქართული დოქტრინის შემუშავების აუცილებლობისა და ამ პროექტის დაწყების თაობაზე, ჩვენ უპირველესად მიგვაჩნია, რომ უნდა აღდგეს ისტორიული სამართლიანობა წმინდანი მეფის სახელთან დაკავშირებით და ძეგლი დაბრუნდეს იმ ადგილზე, სადაც მისი აღმართვა აკურთხა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა უწმინდესმა და უნდადარესმა ილია მეორემ. ეს არ არის მექანიკური პროცესი და ახირება, ეს არის დაბრუნება ქართულ ფესვებთან და ქართული ცნობიერებით და ზოგად კაცობრიობრივი იდეოლოგიისადმი ერთგულების ფიქრი მომავლის საქართველოზე. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ხელისუფლების მიერ ამ ნაბიჯის გადადგმა იქნება დიდი სიტყვა ხალხის, ეკლესიისა და ხელისუფლების თანამშრომლობის ჰარმონიზაციის კუთხით. ეს იქნება იმის ხაზგასმა, რომ ქართული, მხოლოდ ქართული გზა არის ქვეყნის გადარჩენის, სხვა გზა არ არსებობს. ქვეყანა ერის ბუნებიდან გამომდინარე უნდა იმართებოდეს და ეს არის მაგის ერთ-ერთი დასტური. ყალბი და არაქართულია ქვეყნის გარეთ მხსნელების ძებნა, გარეთ მხოლოდ მეგობრები უნდა ვეძებოთ და არა პატრონები. ჩვენ დღეს ამ დიდეს ქართულ პროცესს ვიწყებთ. ქართული არასდროს ნიშნავდა ჩაკეტილებას, ქართული ყოველთვის იყო ნაზიარები ზოგად კაცობრიობისთან. საქართველოს და ალბათ დავამთავრებ, ცოტა ხანს, საქართველოსთვის, ქართველებისთვის, თავმემულებისთვის, ჩვენი მეგობრებისთვის საამაყოა, რომ მსოფლიოს მოაზროვნე საზოგადოების მიერ დავით აღმაშენებელი აღიარებულია როგორც ერთ-ერთი უპირველესი და უძლიერესი სტრატეგი და მხედართმთავარი. ეს ამავე დროს უდიდესი პასუხისგებლობაა. ჩვენ სწორედ ამ პასუხისმგებლობით ვიღებთ ამ გადაწყვეტილებას და იმედი გვაქვს, რომ ეს საქართველოს მოსახლეობის, უცხოეთში მცხოვრები ჩვენი თანამემამულეების, ჩვენი ნამდვილი მეგობრების მიერ იქნება მხარდაჭერილი. დავით აღმაშენებლის ძეგლი უნდა დაბრუნდეს იმ სივრცეში, სადაც მისი აღმართვა აკურთხა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარ ეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმა აფხაზეთის მიტროპოლიტმა უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ. შემდეგ მოდის ხელმოწერები და ბატონ თემური ალბათ ჩამოთვლის ხელმოწერთა პირების სახელებს და გვარებს, რათა მე არ გამომრჩეს ვინმე და არ დარჩეს. მივიღებთ, მივიღებთ ამ შენიშნას ალბათ კონგრესი გადაწყვეტს. ეს მიმართვა არის, ეს არ არის. ეს დასაწყისი არის
და ეს ალბათ ის სასურველი მომენტები იქნება მიზნაჩვეული მისაღები იქნება დავითა. მადლობთ ყურადღებისთვის. ავიზატოთ ქუთაისში ბატონ გოგიტას თხოვო რომ ჩვენ ჩამოტანილი გვაქვს თბილისიდან საზოგადოებრივი პროექტები, რომლებიც მეცნიერთა გუნდმა შეიმუშავა, გზა ცივილიზებული სახელმწიფოსკენ ჩამოტანილი გვაქვს ბროშურები და ფოთ კონგრესის თითოეულ მონაწილეს სამახსოვროდ გადასცენ. ამ ძიმე ფონის შემდეგ, რაც დავით აღმაშენებლის ძეგლთან დაკავშირებით მის ისტორიულ სამართლიანობის აღდგენა შეხება, ცოტა განთვითვა გავაკეთოთ და აქ წარმოდგენილი არიან მარჯანიშვილები, რომლებიც წარმოვიდგენენ კომპოზიციას. მე შევცვალე თვარე წუხე, დავცხერობი არიანდას. თქვი მამულო რა გაწუხებს, თქვი დავდგები არიანდა. თქვი დიდგორზე დავიკუხე. მე პეტრ წანისავა ხელ, თქვი მამულო რა გაწუხებს და წამოვშლი არაგველი. ტივილებით მინამულო, თქვი თუ უნდა არიანდას. თქვი მამულო, თქვი მამულო, თქვი დავდგები არიანდა. თქვი დღეს სული შეშლილი, მერე რატო შემოვლები. გეშინია შემოდივლე. გავარ ცივი გარინდები, შფოთ ვარ მიწას გადავკურე. სისხლიანი ამინდები ჩესმო შუღარს დავაფურე. თქვი დღეს სული შეშლილია, მერე რატო შემოგვლე. გეშინია შემოდივლე. შეუნდოს ვერთავინაც განწირა და სისხლს გიწოვდა როგორც საფთანი. ვერ შეძლო ყველა ვერიანტივა და იმათ თანაც იყავ მართალ. რაჭის ისე, მე რომ გიცავდე, როცა შენთან ვარ ვიცივი ნებნე. მართლმებდა ვარ ქართულ მიწას, ნათელი შენი სულში მებრევა და ქუხს გრიგარ. ბანსოაც ნებს ლავრა და ასაკვრენად იწევენ თები. მე როცა ქართულ მიწას ევდგავ, თემი სამყარო მიჭირავს ქრაი. შეწყდა ჩოჩქოლს, თებზე მიცვა ზე. ეს შუმიწამი მეკცა წამებას. მიახვალ გავარ ქართულ მიწაზე. რა ვქნა თუ ეს საცმე ცოტავები? შვიდია სივრცე, ბუბულებ მძლავრად და ასაკვრენად იწევენ ფრთები. მე როცა ქართულ მიწაზე ვდგავარ, თემი სამყარო მიჭირავს მხრებით. შენით ვარ დიდი ცდება, ვინ შენ დაყოფნას არ წურებს. ამ სამყაროს შენახარ ხედი იმ სამყარომ, მიწა ქართულ მუშემადარე ყვავილის ფოთლებს, ნუც მთვარეს ცაზე დაგდებით ზურგით. მე უფრო გავარ ნიადაგი მბრუნავსო თათაწორებზე მიფენიხულოს. მე ბილიკი ვარ, რომელზეც მგზავრი რაღაც ფარული სიმშვილით მიდის. ლანდი ვარ მიწის, არ გავარ არ ვის უზომოდ მცირე საშინლად დიდ. გამიშხალი ვარ, არ გავარ ქარებს დიდება სიკვდილ სიცოცხლე მიმძღვს. ცარომ ტორტმანებს ეს მე ვხარხარი. ჩემი სისხლია მიწა რომ მიწავს, დაგუცე ფეხი მიწავს, თავის სუსკო საჩავხარ, საც მე მომდის მიწასა თვადეს შეშლილი სამყარო. ხამთებს მიმნამქრავ, მივკივ, სხვა თვალში ცრემლად ჩავიცრა. სიცოცხლეც მე ვარ სიკვდილის სასაფლაოც და მდარიცა. სივცია ჩემი საკვლევი, შიში არ მაქვს მოცემის, სანთელიც მე ვარ საკმევიც, სალოცავიც და მლოცველი. ვერკვლის ციხე ვარ გლისფერი, ამბო სიდული დიდგორსა. შვიდ პირად მაკრავს ღრუბელი გველი, მილოკავს ლიბოსა. ვერ ვიცავს წუთი სოფელი ფეხებზე და მიკიდოს. ხალი მომეც სამკლავე ფარიცა სადმე. ამბო შენი გამომწო სისხლიც დაღუბავო მინდორს. ოწვარეს მოყურის მიუსხო მტერმა რომ სამტროზიდოსა. მერმე ჩამიქრეს ნათელი ზე წითლად და მე მინდოსა. ვერ ვიცავს ციხე ვარ გლისფერი, ტრის რისხოდ მდარი დიდგორსა. გადავდივართ მესამე საკითხზე. ეს არის ეროვნული სულის ხალხის ტელევიზიის შექმნისა და პრინციპების შესახებ.
განცხადება შემოქმედებითი კავშირებისა და მეცნიერებათა აკადემიის სახელით გააკეთებ ჟურნალისტთა კავშირის თავმჯდომარის მოადგილე პროფესორი ბატონი გუბაზნაძეი. მერაბ ზენიშვილისა და რესოჩკინის მიერ დაფუძნებული ტელევიზიისა, ფერზეთ დახმარებისა და გაზრიერებისათვის, რომელსაც პატრიარქის ლოსოპურხებით მათ საჩუქრად გადასცეს საქართველოს და ეს მოხდა ღვთისმშობლობა სამების ტაძარში. ეს უაღრესად მნიშვნელოვანი და ამაღელვებელი მოვლენა იყო, რომლის მიმართაც პასუხისმგებლობა ყველას ეკისრება. ჩვენ ამ განწყობით ვარ დაპასუხისმგებლობას ვიძლიერებს ის, რომ ქართული საინფორმაციო სივრცე ქართული აღარ არის. მეტიც ებრძვის საქართველოს ტელევიზიები ცალკეულ პოლიტიკოს და პოლიტიკურ პარტიათა პრიმიტიული აზროვნების აგიტპუნქტებად. დღეს ნებისმიერი მოაზროვნე ადამიანისთვის აღარ არის საკამათო, რომ ქვეყანას ჰაერივით შიირდება მართალი ტელევიზია. მეცნიერებასა და მეცნიერულ ანალიზზე კონცენტრირებული ქართული ადაწესების, კულტურისა და ხელოვნების, განათლების, ბიზნესის ხარდაჭერი და ამავე დროს პლანეტარული აზროვნების რეალური ქართული პრობლემების გამოანალიზებები უცხოეთში ისტორიულად მცხოვრებ თუ ბედის უკუმართობის გამო იძულებულ გადახვეწილთა ინტერესების დამცველი ტელევიზია. სწორედ ასეთი ტელევიზიისთვის ბრძოლა დღეს დიდი ქართული საქმე. უნდა დაიწყოს პროცესი, რომლის შედეგადაც საქართველოს ყოველი ოჯახი და ჩვენი ქვეყნის გარეთ ცხოვრებ თანამემამულეთა ოჯახები გახდებიან ტელევიზიის აქციონერები. საერთაშორისო ექსპერტებისა და იუნესკოს მიაჩნიათ, რომ ასეთ ტელევიზიის არსებობა, რომლის აქციონერი იქნება ყოველი ოჯახი და არავის ექნება უფლება ფლობდეს 4%-ზე მეტ აქციას, რომლის სამეთვალყურო საბჭოს არჩევა მოხდება უშუალოდ ხალხის მიერ, რომ ყველა აქციონერს ექნება უფლება აკონტროლოს ტელევიზიის საქმიანობა და შესაძლებლობა თავისი მოსაზრება გამოთქვას სწორედ ტელევიზიის მეშვეობით. რომ ტელევიზიაში კატეგორიულად იქნება აკრძალული უცენზურო სიტყვებით მიმართვა, რომ ტელევიზია იქნება ორიენტირებული არა აგრესიასა და დაპირისპირებაზე, არამედ თანამშრომლობის ჰარმონიაზე. ასეთი ტელევიზიის არსებობა იქნება უნიკალური მოვლენა მსოფლიო საინფორმაციო სივრცეში. იმედ დიანია საქართველოს საპატრიარქოს მეცნიერებათა აკადემიის, კულტურის ფონდის, შემოქმედებითი კავშირების, კულტურის ხელოვნების ცნობილი მოღვაწეების დამოკიდებულებაც. დარწმუნებული ვართ, თქვენი შემოერთება ამ იმედს კიდევ უფრო გააძლიერებს და ჩვენ ყველანი ერთად შევქმნით ქართული სულის და სახელმწიფოებრივი აზროვნების ტელევიზიას. მოწვევის აუცილებლობის შესახებ და მეცნიერთა გუნდის გზა ცივილიზებული სახელმწიფოსკენ პროგრამების ირგვლივ მე მინდა სიტყვა ვთხოვო გელათის აკადემიის აკადემიკოს პოლიტიკოს ბატონ თეიმურაზ შაშიაშვილს. გელათის აკადემიაში ვარ და მაქვს სიტყვის უფლება, რადგან ვარ აკადემიის წევრი. მე ასე შემოგთავაზებდი თქვა, რომ ყველა იმ საკითხს, რომელიც დაკავშირებულია შემდგომ, გავაერთიანებ. დავიწყებ სასიამოვნო მომენტით, იმიტომ რომ აქ ჩვენ გვაქვს, აქ დავიწყებ ფოტოშორის პირველად პატიმდების სიგელების გადაცემა. ძალიან ბევრს მიღებულია, მაგალითად აი პროფესორი ცეცინოთოდუა ის დღეს აქ ძალიან საინტერესო პიროვნება მას მიღებული აქვს. დღეს ქალბატონ ცირაშალაშვილს განსაკუთრებულად ვეთყვით ამას, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ ეს არის განსაკუთრებული სიგელი, რომელსაც ხელს აწერენ. აი ნახეთ როგორი ხელმოწერა აქვს ამ დოკუმენტზე. მუშაობა აქ არის, მოქმედების მანიფესტი. ამ დოკუმენტზე მუშაობა დაიწყო მერაბ ბერძენიშვილის სახში, სალონში. მე არ მინდა, რომ ისე დამთავრდეს ჩვენი ეს დღევანდელი, რომ ეს დიდი პიროვნებები არ ვახსენოთ. მერაბ ბერძენიშვილი იყო დიდი პიროვნება, ძალიან დიდი პიროვნება და გულნატკენი გაუშვით ჩვენ აქედან, მით უფრო ეს ქუთაისშიც დაგვემართა ჩვენ ვერ ვინმეს. ამის გამო განსაკუთრებულად მინდა ვთქვა, რომ მის სახში დაიწყო ამ დოკუმენტზე მუშაობა. თქვენ ხედავთ, რომ აი აქ ემბლემა სწორედ მერაბ ბერძენიშვილია გამოტანილი. ხელს ვინ აწერს ამ დოკუმენტს?
ამ დოკუმენტზე, ხელმოწერა დოკუმენტზე შედგა რეზო ჩხეიძის სახლში. Და ხელი მოაწერეს. ბატონი გიგა ბათიაშვილი არ იყო მაშინ და იგულისხმებოდა ამაზე, ხელი მოაწერეს. ბატონმა რეზო ჩხეიძემ, ბატონმა ანზორ ერქომაიშვილმა, ბატონმა გივი თოიძემ, ბატონმა ტარიელ ხარხელაურმა, ბატონმა თემურ გუგუშვილმა, ბატონმა ორვან ხეიძემ, ბატონმა არნოლდ გეგეჭკორმა, ბატონმა რომან რურუამ აი ამ ადამიანებმა მოაწერეს ხელი და მას ყია პატივდების სიგელი. უაღრესად საინტერესოა თელიში მისი შინაარსით. დღეს ჩვენ პატივი გვაქვს, რომ სწორედ, როდესაც აქ არის ბატონი ანზორ ერქომაიშვილი, აქ არის ბატონი გიგა ბათიაშვილი, აქ არის ბატონი არნოლდ გეგეჭკორი, ისინი გადაცემენ, მე უბრალოდ გამოვაცხადებ და პირველი მივესალმოთ ჩვენ დღეს ბაგრატოვანთა გვარს და ბაგრატოვანთა გვარის წარმომადგენელს ბატონ გიორგი ბაგრატიონს და სწორედ მას გადაეცემა მედალი. ბატონი სიმონის ბარემ აქვე ვიტყვი რომ მე რომ წინადადებები უნდა წარმოგიდგინოთ არის ერთი ასეთი მოსაზრება და ეხლავე დაუჭიროთ მხარი რომ ბაგრატოვანთა გვარი აღიარებული იქნა საქართველოში როგორც კულტურული მემკვიდრეობა. და ის გასაუბრებელი არის. ცნობილია რომ ერთი არ არის. ხო, ეს კი აქ ქალბატონი ნაირა მარშანია აფხაზეთიდან გემლილი გახლავთ, დღეს აქ უნდა ყოფილიყო არ არის, მაგრამ დავფიქრეთ რომ ამ კედლებში გამოცხადდებოდა ვით უფრო რომ ქალბატონი მანანა იმედაძე გადაცემს ამას ყველაფერს, მას კონდა ეს საუბარი და სიგელი მაინც უნდა გადავცეთ ალბათ აზარში და შემდგომში მოხდება. მინდა ბატონ არნოლდ გეგეჭკორს თხოვო რომ ბატონი ომარ ჟვანია აფხაზეთიდან დევნილი დღეს აქ არის დარბაში. აი ეს არის გამორჩეული კაცი, ძალიან საინტერესო პიროვნება, სხვადასხვა სახელმწიფო მუშაობდა და დღესაც ჩართულია და ბევრი მეგობარი ხარ აფხაზეთში. ბატონო, ასე კი მინდა ვთხოვოთ ისე ბატონო ანზორ რომ ბატონ პატა იოსებაშვილს აი ეს არის ალბათ პირველი ქუჩა ცხოვრები ებრაელი რომელსაც გადაეცემა ეს იგივე და ეს არის ძალიან სასიამოვნო ფაქტი. მინდა ბატონ გიგა ბათიაშვილს თხოვო რომ აქ არის დღეს ბატონი ნომადი ბართაია. ძალიან საინტერესო პიროვნება, პროფესორი, დოქტორი, კარგი პოეტი და მას ბატონი გიგა გადაცემს. მინდა გითხრათ, რომ 1995 წელს, როდესაც 21 სექტემბერს ღვთისმშობლობას აღიმართა დავით აღმაშენებლის ძეგლი ქუთაისში, მაშინ თეატრზე დავით აღმაშენებლის პროსპექტიც გაიხსნა და თეატრში სპექტაკლი მიდიოდა დავით აღმაშენებელი. დავით აღმაშენებლის როლს ასრულებდა ბატონი გიზო გელეყვა, რომელიც დღეს აქ არის და მინდა რომ გადაცემ ბატონ გიზო გელეყვას. ბატონო გიზო, მომძავდეთ. დავით აღმაშენებლის როლს რომელსაც აქვს საოცრად კარგი როგორც მწერალს, როგორც პოეტს, ადრე როგორც წერალს ვიცოდი, საოცარი ლექსები აქვს ბოლო პერიოდში და ერთ ლექს ყველგან ვამბობ, სადაც მაქვს, სადაც განსაკუთრებით ის არ არის, ლექსი კლიარად არ ვიტყვი, მაგრამ ერთი ასეთი რამ არის, მეკითხებაო ძალიან ბევრიო, სად მუშაობო და ნახეთ როგორი პასუხია, ღვთის კაცად, ადამიანად მუშაობ. აი ეს არის ქალბატონი ცირა შალაშვილი და მას გადაეცემა ის კაცად ადამიანად. ხო, ხათად, ის ხათად ადამი. აგერ ისა თქვენ რო გადაცეთ აი. მე უნდა გადავწერო.
რიტუალი უნდა შემოტრიალდით. ერთი ძალიან საინტერესო ეკონომისტი ბატონი რამაზ ნამიჭეიშვილი აქ არის ძალიან პროფესორი დოქტორი ეკონომისტი მოაზროვნე კაცი ძალიან საინტერესო სტატიებს აშუქებს და ამიტომ რუსთაველის საზოგადოების აგზაბარი ხოლმე რომას გადაცეს მაგრამ თავარი ითქვას მე გავაერთიანებ ყველაფერს საცალკე რო არ ვისაუბროთ ამ საკითხებზე ძალიან ბევრ პიროვნებას აქ ბატონ ფერდინანდს ბატონ ზურაბხასიას ყვებს ეს იგელები მიღებული აქვს ჩვენს მეგობრებს და ამიტომ არ მასახერ არ ვამბობ ახლა ძალიან სერიოზული შეხვედრა გქონდა ამისი მიიღეს და შემდგომ შეხვედრებზე ალბათ ეს ხდება რეკომენდაციით ვიერთი ვინმეს მეურეს ადგენს რეკომენდაციას და ასე შემდგომ და ამიტომ მე მინდა გითხრათ რომ ჩვენ ცოტა სხვანაირად გქონდა წარმოდგენილი ეს შეხვედრა უნდა დაწყებულიყო ღვთისმშობლის სადიდებლით და პატრიარქისადმი მიძღვნილი ძალიან საინტერესო კომპოზიციებით, რომლის ავტორი გახლავთ ქალბატონი მანანა იმედაძე, კომპოზიტორი ქუთაისელი, აქ არის რა ქალბატონი მანანა. აი, ქალბატონი მანანა ძალიან საინტერესო პიროვნება და მე დიდი სურვილი მაქვს რომ ის შემოქმედების საღამოს ჩადგეს ქუთაისში, მაგრამ ერთა რაღაც შუქი არისო რაღაც ჩვენმა მეგობარმა დარეკაგე და ატეხა თელი ამბავი და დაპირდე, ვერ გეტყვით რა იყო რა მიზეზია, მაგრამ აი მის საშუალებით აქ არის და ატეხა ასე იგი ეს ყველაფერი შუქი მოვიდა, მაგრამ ახლა ამ პროგრამას უარ გავყვეთ, მინდა გითხრათ რომ ამ დოკუმენტზე რომელიც წარმოადგინა დღეს აქ ძეგლთან დაკავშირებით ხელმოწერაში გასწორდება ისე როგორც აქ იყო როგორც აქ იდგა ბატონი ფერდინანდის მიერ, იმიტომ რომ ორთავე ძეგზია საუბარი ქუთაისში უფრო შეურაცხყოფამი პელიცა ის რომ დავით აღმაშენებლის მოედანზე აშენდა სხვა რა მოედანზე იქ უნდა აშენებულიყო ტაძარი არა ეკლესია არამედ ტაძარი რომელიც ყველაზე დიდი უნდა ყოფილიყო საქართველოში როგორც დავით აღმაშენებლის სახელობის ტაძარი ასე იყო ეს პროგრამაში და სამწუხარო ის არის რომ ამ მოედანზე აშენდა მაგდონაც ეს არის ყველაზე კიდე შეურაცხყოფილი ჩვენთვის მაგრამ ეს ავაცინებს ვარ ვისაუბრავ საკითხებზე მაგრამ ბატონი ფერდინანდის იმის შემდგომ იქნება ამიტომ მინდა გითხრათ რომ სად დამთავრდება ეს აი აქ მე ხელმოწერა იქნება ამ დოკუმენტ ამ იმაზე ვინც უერთდება ამას ხელს მოაწერს დატოვებს თავის იმას და შემდგომ გამოქვეყნდება კიდევაც ის იმით აგერ იქნება ბატონ ფერდინანდთან ეხლა რა შეიძლება ყველა საკითხს ყველაფერი ჩადებულია ამ წიგნებში ეს არის გზა ცივილიზებული სახელმწიფოსკენ რაზეც საუბრობდნენ და მეორე გასულ წელს ჩვენ აქ მივიღეთ ახალი განზომილება რა შევცვალოთ რომ გადაგჭირდეთ ჩვენ კიდე ერთხელ ვადასტურებთ და განსაკუთრებულ მიმართვას არ ვაკეთებთ უბრალოდ მინდა გითხრათ კონკრეტული საკითხები რაც შეტანილია ჩვენ ვიგებთ კონკრეტულ გადაწყვეტილებებს კონკრეტული გადაწყვეტილებები არის ასეთი ჩვენ ვამბობთ რომ ამ მიწის ანუ გელათის კონგრესი ერთი წამით მინდა გელათის კონგრესი აკეთებს ხაზგასმას რომ ამ მიწის ამ წყლის ამ ჰაერის ამ სითბოს ამ ბუნებრივი და ადამიანური რესურსების ამ ინტელექტუალური რესურსის ქვეყანაში ასე არ უნდა ვცხოვრობდეთ ვინმეს აქვს საკამათო შეფასებასთან დაკავშირებით უნდა ვცხოვრობდეთ კარგად როგორც იყვიან აი ამას ნიშნავს ეს შეფასება რომ ჩვენ ვამბობთ რომ მდგომარეობა დღეს ქვეყანაში რთულია და დღეს ჩვენი კონგრესი ამის ანალიზს არ აკეთებს იმიტომ რომ ამ დოკუმენტებში ის ყველაფერი ჩადებულია ჩვენი კონგრესი ამბობს რომ დაპირისპირების დრო არ არის ქვეყანაში დაპირისპირების დრო არ არის არც ქუჩის პოლიტიკის დროა და არც ქუჩის პოლიტიკოსების დროა ქვეყანაში ჭირდება მოაზროვნე გაბედული და აკადემიურად მოაზროვნე პოლიტიკოსები ამას ადასტურებს ჩვენი დღევანდელი კონგრესი არ ამგონია რომ ვინმეს რაიმე საკამათო კონდეს ამასთან დაკავშირებით კონგრესი ამბობს რომ ხალხის ეკლესიისა და ხელისუფლების ერთობის გარეშე საქართველოს მომავალი არ აქვს არ ამგონია რომ ამ შეფასებასთან დაკავშირებით ვინმეს სხვა მოსაზრება კონდეს კონგრესი აღნიშნავს იმას რომ ეს ერთიანობა არ ნიშნავს პრინციპულ პოზიციას რომ
დაიჭიროს თითოეულმა პარტიამ იქნება ის თუ პიროვნება და ამიტომ ჩვენ ბიბლიურ პრინციპს ვაღიარებ თავარ საგდენად. Რა არის ეს ბიბლიური პრინციპი? თავარში ერთობა, სადაოში თავისუფლება, მაგრამ ყველაფერში სიყვარული. თავარი არის ქვეყანა, სამშობლო ჩვენი. პარტიის წევრი ხარ, იყავი იქ თავისუფალი და რა აზროვნებაც ჰქონდათ, ის ჰქონდეს, მაგრამ ყველაფერში უნდა იყოს სიყვარული, როგორც ეს თამარ მეფის სიტყვა ტარდებოდა. ჩვენ მივიღეთ უკვე გადაწყვეტილება იმის თაობაზე, რომ ბაგრატოვანთა გვარი ვიწყებთ ჩვენ კონკრეტულ საკითხებს. რა არის ჩვენი კონკრეტული საკითხები? პირველი, ბაგრატოვანთა გვარი აღიარებული იქნას როგორც კულტურული მემკვიდრეობა, როგორც არის მიღებული. პირველი, ერთ-ერთი მთავარი პუნქტი ეგ არის. მეორე, კონგრესს მიაჩნია, რომ უნდა შემუშავდეს ეროვნული დოქტრინა, რომ ეროვნული დოქტრინის შემუშავებასთან დაკავშირებით კონგრესი მიმართავს ყველა სამეცნიერო დაწესებულებას, ყველა ინსტიტუტს, ყველა ორგანიზაციას, ყველა პოლიტიკურ პარტიას, ყველა არასამთავრობო ორგანიზაციას, რომ 9 აპრილამდე წარმოადგინონ თავიანთი მოსაზრებები. ამ პერიოდში აქ გელათში აქ შეიკრიბება შემოქმედებითი კავშირები მეცნიერების და ძალიან სამუშაო ვითარებაში, მოხდება ყველა შემოსული წინააღმდეგის განხილვა, შეიქმნება მეცნიერებათა აკადემიის და სხვა გელათ მეცნიერებათა აკადემიის სხვა აკადემიების პატრონაჟით შეიქმნება გარკვეული ჯგუფი, რომელიც 26 მაისამდე წარმოადგენს გარკვეულ შეერთებულ რაღაც კონცეპტუალურ ხედვას, როგორი უნდა იყოს დოქტრინა, და 26 მაისის წარმოხდება მისი წარმოდგენა და დაიწყება დიდი განხილვა ქვეყანაში. დოქტრინა უნდა იყოს ისეთი, რომლისგანაც გადასვლა არავის უფლება არავის არ ექნება. მე აგარდად მიმაჩნია, მე როგორც პოლიტიკოსი და რაღაც ხელისუფლებასთან სხვადასხვა დროს დაკავშირებული პიროვნება ვამბობ, სულ სამი წინააღმდეგობა შემაქვს ამ დოქტრინაში. პირველი, რომ საქართველოს ტერიტორიიდან ომი არ დაიწყება. ეს ნიშნავს იმას, რომ აფხაზეთსა და აფხაზეთს ჩვენ ზოსებს მეგორებს პირდაპირ მეუბნებ, ჩვენ არ შიგნით და არც გარეთ არავის წინააღმდეგ ომს და ჯარს არ ვიღებთ და მიმართავთ თელ მსოფლიოს. თუ იგივეს გააკეთებ, მსოფლიოში ომი აღარ იქნება. თუ არავინ თავის ტერიტორიიდან სხვის წინააღმდეგ ომს არ დაიწყებს, ეს თავისთავად ნიშნავს, რომ იქნება ეს, რომელსაც ძალიან ცოტა ვინმე აყვება მსოფლიოში, მაგრამ საქართველო დავით აღმაშენებლის ქვეყანა, რუსთაველის ქვეყანა უნდა იყოს ამ წინააღმდეგის ავტორი. ჩვენ ვთვლით, რომ ყოველი ქართველი, ყოველი აფხაზი დაბადებული მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში დაბადებისთანავე უნდა ითვლებოდეს საქართველოს მოქალაქედ. ეს ისეთი მნიშვნელოვანი პუნქტი, ეს ჩვენი მოსაზრებაა და გითხარით, რომ ძალიან ბევრ პიროვნებას დაეკარგება სურვილი იყოს ხელისუფლებაში, თუ ამ იმაში ჩაიწერება ასეთი ერთი მომენტი, რომ ხელისუფლება არის ის, რომელიც უზრუნველყოფს ხალხის სიცოცხლის უფლებას, იცავს სიტყვის უფლებას, იცავს საკუთრების უფლებას, იცავს და უკეთესი ცხოვრებისაგან სტიმულს აძლევს. აი სახელისუფლება. თუ ამას არაკეთებს, შენ კონსტიტუციის გარეთ აკენებს საკუთარ თავს და ბევრი ვინმეს არ ექნება სურვილი მოვიდეს ხელისუფლებაში, იმიტომ რომ დაიცვა უნდა პირველი სიცოცხლის უფლება. სიცოცხლის უფლებაში შედის, რომ ადამიანს უნდა ქონდეს საარსებო მინიმუმი. დღეს საქართველოს მოსახლეობის 80% არიგებს მისი არსებობისათვის საჭირო კალორიების ნახევარსაც კი. ხედავთ ჩვენ როგორ მდგომარეობაში ვართ. ესე იგი, ჩვენ ვამბობთ, რომ სიცოცხლის უფლება ნიშნავს იმას, რომ გაქვს საარსებო მინიმუმი, სამედიცინო მომსახურეობა, სწავლის უფლება და გადახურული სახლი. ეს 4 რამ, ხელისუფლება თუ ხარ, სახელმწიფო თუ ხარ, ეს 4 რამ უნდა გააკეთო. თუ ამას არაკეთებ, არჩევიდან 2 წლის განმავლობაში ტარდება არჩევნები და ისა რეფერენდუმი და მიდიხარ ხელისუფლებიდან. აი ესეთი პრინციპული საკითხები იქნება ჩადებული. მე ყოველ შემთხვევაში ამის ამ წინადადების მომხრე ვიქნები, რომ აი ესე სერიოზულად ჩამოყალიბდეს. ჩვენ დღეს კონგრესი ვამბობთ, რომ ქვეყანა შეიძლება თავისუფალი და მართალი ტელევიზია. სიტყვა გამოთქმა მართალი ტელევიზია კუდის მერა ბერძენიშვილს. როდესაც ერთხელ მივედი მასთან და ისე იდგა სახლში ეს გიგანტი პიროვნება და თქვა: დაანებეთ ყველაფერს თავი, ეს ტელევიზიები დაღუპავენ ქვეყანას და თუ ამ ტელევიზიებს ჩვენ აუყვებით საქართველოში, საქართველო განადგურდება. ამ ტელევიზიების უკან დგას ფული, ამ ტელევიზიების უკან დგას იდეოლოგია სხვა ქვეყნის, გარდა ქართულისა. ეს იყო მერაბ ბერძენიშვილის სიტყვა. გადასტურდა ყველაფერი. დღეს ფული მდგომარეობაა,
ქვეყანა შეიძლება კონგრესი ადასტურებს და ამბობს რომ ქვეყანა შეიძლება მართალი ტელევიზია როგორც აქ ითქვა რომ არავის არ უნდა იყოს იმ ტელევიზიის მფლობელი აქციონერი უნდა იყოს საქართველოს ყველა ოჯახი პირველ ეტაპზე და ეს არ უნდა ღირდეს ძალიან ძვირი და 4%-ზე მერტის უფლებებს ფლობა არ უნდა კონდეს არავის თუნდაც 10 მილიარდი დახარჯოს ამ ტელევიზიისთვის თუ საქართველოს მოსახლეობა ქართველი ხალხი ამ პრინციპების ტელევიზიას ხარს დაუჭერს და თუ ამას ხელისუფლება არ შეუშლის ხელს ჩვენ მივიღებთ ისეთ ტელევიზიას რომელიც ასეთი არ იქნება როგორც ახლა თქვენ ხედავთ რომ რასაც ამბობს ერთი ტელევიზია იმავე საკითხზე სრულად საწინააღმდეგოს ამბობს მეორე ტელევიზია და ხალხი დაიბნა განადგურდა უბრალოდ აზროვნება დაიკარგა ქვეყანაში რეალურად აი მოხდა რაღაც საოცრად მძიმე რამ ჩვენ დღეს ვამბობთ რომ ესე იგი ძეგლთა დაკავშირებით უკვე ვთქვით კონგრესის თაობაზე დააკვირდით როგორი მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას ვიღებთ ჩვენ დღეს ჩვენ ვამბობთ რომ უნდა შედგეს ყოველთა ქართველთა საქართველოს შვილთა და საქართველოს მეგობართა კონგრესი უნდა შედგეს ის არა ის ეს თვითონ ბატონ მერაბ ბერძენიშვილს და რეზო ჩხეიძეს კონდათ რომ არა ის როგორც ერთხელ ჩატარდა ის იყო ერთ ქართველოთ 95-96 წელი იყო რომ ჩატარდა პირველი ასეთი მოსაზრება არის რომ სოფლიოს 40 ქვეყნის 85 ქალაქში ცხოვრობს 1000-ზე მეტი ქართველი თითოეულ ქალაქში სინამდვილეში 5000-დან იწყება ესე წარმოიდგინეთ რამ მდგომარეობაში ვარ ჩვენ დღეს როდესაც სოფლიოს 85 ქვეყანაში ცხოვრობს ესე იგი 85 ქალაქში ცხოვრობს 1000-ზე მეტი ქართველი ჩვენ ვამბობთ რომ კონგრესი უნდა ჩატარდეს ყველა იმ ქალაქში სოფლიოს იმ ქვეყნებში და იმ ქალაქებში სადაც 1000-ზე მეტი ქართველი ცხოვრობს ჩვენ ყველა უნდა მოვისმინოთ ეს უნდა მიდიოდეს სწორედ პირდაპირ სატელევიზიო გადაცემით საქართველოს უნდა ისწორდეს თავის შვილებს იქ უნდა ვირჩევდეთ დელეგატებს უნდა ვირჩევდეთ აქაც და უნდა ჩავატაროთ ეროვნული ყრილობა რომელი ეროვნული ყრილობა რომელიც მიიღებს გადაწყვეტილებას რომ ქვეყანა შეირდება სახელმწიფო კაცების საკრებულო ქვეყანა შეირდება პიროვნებათა პარლამენტი ქვეყანა შეირდება განწყობა რომ ჩვენ ვქირაობთ ხელისუფლებას და ქვეყანა შეირდება მართალი ტელევიზია და ეროვნული ყრილობა დაანტკიცებს მომავლის პროგრამას ეს არის ხალხის ეკლესიისა და ხელისუფლების ერთობის გარეშე ეს ვერ გამოვა ჩვენ დღეს გელაჩი ვარ დიდ ადგილზე ვარ და ჩვენ გვირჩევნია რომ მივიღოთ ძალიან ამაღლებული და დიდი არ დაუჭიროს ვიღაცა მხარი ვიდრე მივიღოთ ისეთი პატარა წინადადებები რომელიც თითქოს არაფერია და რაღაც ვიღაცის შეუსრულებადი არაფერი არ არის აქ შესრულებადია ბატონი რეზოს და ბატონი მერაბის სიცოცხლეშივე სოფლიოს 40 ქვეყანაში ჩვენ ავირჩიეთ პატარ-პატარა ჯგუფები სულიად საკვარისია რომ დღეს ხელისუფლება თქვას ჩავატაროთ ეს კონგრესი ფულს არ თქვით ხელისუფლებას არაფერს უბრალოდ ნუშებეშინდება უცხოეთში მცხოვრები ქართველების ეშინიათ ძალიან ბევრს იმიტომ რომ ჩვენ ვინც დავჭით ქვეყანაში დაგვამშიეს და დაგვაუზრუნეს ისე რომ ძალიან ადვილად ხდება მანიპულირება არჩევნების დროს და ეს კიდე საშინელი სიტუაციაა ჩვენ ვამბობთ რომ ხალხმა უნდა იცოდეს სიმართლე სიყალბეში ცხოვრება აღარ შეიძლება როგორ უნდა მოხდეს ამ სიმართლის გარკვევა მარტივ ფორმულას თავაზობთ ერთს მარტის თვეში აპრილის თვეში ერთი და იგივე საკითხზე ასეთი დღის ეს რიგით ქვეყანაში არსებული მდგომარეობა და მომავლის პერსპექტივები როგორ ხედავს ხელისუფლება აკეთებს მოხსენებას როგორ ხედავს მეცნიერებათა აკადემია აკეთებს მოხსენებას და როგორ ხედავს ის გუნდი რომელმაც ეს დოკუმენტი დაწერა და რომელმაც შექმნა ეს წერილი 50000 სხვაკაცმა რომ მოაწერა უკვე ხელი აქვს შეტანილია ხალხი მოისმეს დაინახავს სამანარის ხალხი მიხვდება ბევრს ამიტომ ჩვენ ასეთი კონგრესი ჩატარების აუცილებლობას ხედავთ იგი პირდაპირ სატელევიზიო გადაცემით უნდა მიდიოდეს თუ ხარ ძლიერი ხელისუფლება ნუგეშინია ამ კონგრესის დადეთი მეცნიერებთან და გამოდი და თქვი რა მდგომარეობაა ქვეყანაში და მოისმინოს ერთხელ მას საქართველოს ჩვენ ვამბობთ ეს რომან როა სეკუნდის ეს გამოთქმა ერთი კაცი მეორეს ატყუებს იჭერი თელი ხალხი მოატყუილა რომელიღაც პარტიან თუ პიროვნება და იმას პასუხს არ თქვით ეს უნდა დამთავრდეს ამიტომ ჩვენი პოზიცია არის ასეთი თუ ხელისუფლება დაუჭერს მხარს თორა ხალხის განწყობა უნდა იყოს იმის თაობაზე რომ მეცნიერები წერენ პროგრამას რისი გაკეთება შეიძლება ქვეყანაში დღემდე ცნობისათვის
არცერთ მთავრობას 5-7%-ზე მეტი ქვეყნის პოტენციალის არ გამოუყენებია. დააკვირდით თქვენ, რომ ქვეყნის პოტენციალის 5-7%-ზე მეტი არავის არ გამოუყენებია. 13-20% წინ არის, ესა 13-ჯერ 20-ჯერ მეტი წინ არის გამოსაყენებელი. იმ ფულითაც კი მეცნიერები ამობენ, რომელიც დღეს საქართველოს ბიუჯეტშია, მინიმუმ 5-ჯერ მეტი საქმის გაკეთება შეიძლება, ვიდრე დღეს ეს რეალურად კეთდება. ამიტომ პოზიცია არის ასეთი კონგრესის, რომ ჩვენ თავაზობთ ყველას. მეცნიერები წერენ პროგრამას, ჩვენ მივდივართ მეცნიერებათა აკადემიაში, ყველანი პარტიები და ამბობ, შევძლებთ თუ არა იმის გაკეთებას, რომელიც მეცნიერებს მიაჩნიათ, რომ რეალურია ქვეყანაში, რომ გახორციელდეს და ამას უსმენდეს მთელი საქართველოს მოსახლეობა. ეს არის ის, რომ გავიშიფრებით ჩვენ ვინ ვართ, რომელი პარტია ვინ რას წარმოადგენს და საერთოდ კონგრესი თავაზობს ყველა პოლიტიკურ პარტიას. მიდით მეცნიერებათა აკადემიაში, გამოდით მეცნიერების წინაშე, წავიდეთ ეს პირდაპირ სატელევიზიო გადაცემით, რა გინდათ ქვეყანაში რომ გაკეთდეს და მოუსმინეთ კითხვებს და დაუსვით ამას. ეს არის ძალიან პრინციპული საკითხი, თუ ჩვენ გვინდა გავიგოთ რეალურად რა ხდება ქვეყანაში და თუ ჩვენ გვინდა ვიცოდეთ რომელი პოლიტიკური ძალა რეალურად რას წარმოადგენს. ეხლა აქ ადამიანები არიან, ერთი პრინციპული პოზიცია, რომელიც კონგრესმა უნდა გაიზიაროს იმის თაობაზე, რომ პოლიტიკურ პარტიებში დღეს მე თვითონ პოლიტიკური პარტიის ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის ლიდერი ვარ, აქ გენერალ მდივანის აგზის და ჩვენ ვამბობთ, რომ ყველა პოლიტიკურ პარტიაში თუ არა აბსოლუტურ უმრავლესობაში არის ზნეობის დეფიციტი. ზნეობრივ ადამიანებს ვერ უხსენებ პარტიის სახელს. არ უნდა შეცვლა პარტიაში. არადა გამარჯვებული და აფინა ამას ხელისუფლებას ადგენს სწორედ პარტია. მაშინ გამოდის, რომ თავიდანვე დაგეგმილი, რომ უზნეო ხელისუფლება უნდა მიიღოთ. ვით უფრო მაჟორიტარული არჩევნების უარყოფა, რომელსაც ლაპარაკობენ მთელი მოსახლეობა უჭერს ხარს, რომ მე არ ვიცი, როგორ შეუცვალეს მოსაზრება ხარს, ესე იგი ხარს ვეუბნებით ჩვენ, რომ აი მე მენდე პარტიას, მე ვინ შემგავს სიაში, მაგრამ მე შენ არ გენდობი, შენ პიროვნებას უაზლებ ხმას. არ მოგიდგენია მიდგომა, რომ შენ ერთ კაცს როცა აზლებ ხმას არ გენდობი, მაგრამ მე 100 კაცი რო დავწერე სიაში, მე შენ მენდე. ეს ისეთი რამ არის, ყველაფერი უნდა შეიცვალოს. ეს არ არის პოლიტიკური წინადადება, რომელსაც ჩვენ ვაბობთ. ეს არის ქვეყნის გადარჩენის წინადადება, თუ ჩვენ გვინდა რეალურად ქვეყანაში რაიმე შეიცვალოს. სწორედ ამიტომ შეიკრიბა ჩვენი კონგრესი. ჩვენ ხარს უჭერთ, კონგრესი ხარს უჭერს პატრიარქის წინადადებას, რომ უნდა შეიქმნას სახელმწიფო კაცების საკრებულო. პატრიარქს მიაჩნია ძალიან ბევრი ქვეყნის გამოცდილების საფუძველზე 75 წელს და იმეთ გადაცილებული ადამიანები, რომ არ იყვნენ, როგორც იტყვიან, სახელმწიფო საქმეებისგან მოცილებული, როგორც ბევრი ქვეყანაშია ძალიან ძლიერი პიროვნებების მონაწილეობით, როცა ყავს გურამდო ჩანაშვილი, როცა ყავს აზორ ერქომაიშვილი, გიგა ბათიაშვილი, აიგერ ეხლა უფროს თავ, ისინი უფრო უფროს თავობას ეკუთვნიან, აიგერ ბატონი რეზო ბალანჩივაძე არის, ბატონი დავით შემოქმედელი, აიგერ გამოვიდნენ ჩვენთან, როგორი პიროვნებები არიან, როგორ უნდა ჭირდეს ამ ხალხის სიტყვას, როგორ უნდა კონდეს დაკარგული ძალა. აი ნახეთ როგორ არის ძალიან ბევრი ქვეყანაში, რომ ამ ხალხს ტელევიზია პირდაპირ შექმნილია საკრებულო, მერაბერძენი შულს უნდოდა რომ გაკეთებულიყო მის მუზაში, რომ შეკრებილი იყვნენ ეს ადამიანები, მიდის პირდაპირ სატელევიზიო გადაცემით, მსჯელობენ ქვეყანაში რა მდგომარეობა, იღებენ გადაწყვეტილებებს, ხალხი ისმენს, რომ რა გადაწყვეტილება მიიღეს სახელმწიფო კაცებმა, თავრობა შეუძლია იგი არ შეასრულოს, მაგრამ ხალხი ხომ ხედავს, რომ რა არ შეასრულა, როგორ ვერ შეასრულა, აი დემოკრატია, აი სწორი დემოკრატია. აი ამას ნიშნავს, ამიტომ ჩვენ ვამბობთ, რომ კონგრესი მხარს უჭერს პატრიარქის წინადადებას სახელმწიფო კაცების საკრებულოს შექმნის თაობაზე და ეს ძალიან პრინციპულია. კონგრესი მხარს უჭერს მეცნიერთა წინადადებას, რომ ქვეყანას ჭირდება პიროვნებათა ხელისუფლება, პიროვნებათა პარლამენტი, რომ ხალხი უნდა ირჩევდეს პიროვნებას, ხალხი უნდა აზრდებდეს ხმას პიროვნებას და ხალხი არ უნდა აზრდებდეს ერთი კაცის პოლიტიკური გემოვნების შექმნის გულს წინადადებას. ასე მოხდა შევარნაძის დროს, ასე მოხდა სააკაშვილის დროს, ასე ხდება დღესაც. ერთი კაცი დაწეს და გვეხეცება მიეცით ამას ხმა და მეორე დღეს ხდებით, რომ ამიტომ ჩვენი წინადადება პიროვნებათა პარლამენტის თაობაზე, ეს ხათაშორის აფხაზეთიდან წამოსულ მეცნიერთა გუნდს ეკუთვნის, ეს მნიშვნელოვანია, რადგან აფხაზეთი ვახსენე. კონგრესი მიიჩნევს, რომ რაც ეწინააღმდეგება კანონები, რომელიც მიღებულია ქვეყანაში და ეწინააღმდეგება კავკასიაში ცხოვრების, კავკასიაში ცხოვრების ტრადიციებს და პრინციპებს, ისინი ყველაფერი უნდა გასწორდეს. ჩვენ გვითხრეს აფხაზებმა და ოსებმა,
თქვენ ისეთი კანონები მიიღეთ, ანტიდისკრიმინაციული კანონი და ბევრი სხვა რამ, ომარ დაგვაცილა ჩვენ ისე, როგორც ამ კანონებმა დაგვაცილაო და პირდაპირ მითხრეს, შვიდ კანონს თუ არ შეცვლით, თქვენ და ლაპარაკი საერთოდ არ იქნება. ჩვენთან მიღებული არის ამასონური წვეების ზეწოლით ისეთი კანონები, მიწის გაყიდვით დაწყებული, გახსოვთ დღის გადარჩა, მაგრამ მაინც ბოლომდე არ არის მიყვანილი. ეხლა ადამიანის სხეულით ვაჭრობას დაუშვებენ. ბავშვებზე თუ ხმამაღლა რამე უთხარი, შეიძლება ბავშვი ჩამოგართვან და რაღაცა გაიყვანონ გარეთ და რაღაც ყველაფერი ისე, როგორც ჭირდებათ მოაწყონ ისე. ანუ ქართული ტრადიცია უარყოფილია. მე აფხაზებმა მითხრეს, თქვენ ეკლესიასთან დაკავშირებით კანონი მიიღეთ, ჩვენ იმ სახელმწიფოსთან ურთიერთობას კი არ გვინდა, რომელიც თავის ეკლესიის მიმართ მიტუბრე, ჩვენ ორივენი მართლმადიდებლები ვართ. აი დააკვირდით, როგორი რთული ეს. ეს ისეთი საკითხებია, რომელზეც ტელევიზიები არ საუბრობენ. იმიტომ რომ ტელევიზიებს უკან დგას პოლიტიკური გუნდები, გარედან მასონური თუ სხვადასხვა წრეები და ათასი მინორულმა ჩეჭამეს ეს ქვეყანა. ამიტომ ჩვენი მოსაზრება ამ პიროვნებათა პარლამენტის თაობაზე ძალიან პრინციპულია. ჩვენ ვამბობთ, რომ ესე იგი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის, ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის ასეთი, რომ კონგრესს მიაჩნია, კანონები არ უნდა იწერებოდეს პარლამენტში. კანონებს უნდა წერდნენ, როგორც მსოფლიოს დემოკრატიულ ქვეყნებშია მიღებული სპეციალისტები, სამეცნიერო ინსტიტუტები, და მერე უნდა იწყებოდეს განხილვა. ეს წარმოუდგენელია, მინისტრი მიდის თანამდებობაზე და ამბობს, რომ მე ვადგენ პროგრამას. მინისტრი მიდის თანამდებობაზე, როდელიც მეცნიერებმა დაწერეს პროგრამა და მიდის, რომ შეასრულოს ის. მივიდა განათლების მინისტრი, შეიცვალა 9 და 9-ვე მივიდა, რომ მე წერ განათლების პროგრამას. შე ვიხარ რა პროგრამას წერ? არსად არცერთი სამინისტრო პროგრამას არ წერს ბატონებო დემოკრატიულ ქვეყანაში. ყველგან იწერება მეცნიერების მიერ. ჩვენი კონგრესის გადაწყვეტილებაა, ჩვენ პრინციპულად მიგვაჩნია, რომ მეცნიერების როლი გაიზარდოს, რომ ქვეყანა უნდა იმართებოდეს მეცნიერულ პრინციპებზე დაყრდნობით, რომ კანონები და კანონპროექტები უნდა იწერებოდეს მეცნიერებათა აკადემიის ეგიდით და სამეცნიერო ინსტიტუტებში და რა მე მიდიოდეს განხილვაზე და რა ის, რომ თავაზობენ ცალკეული პარლამენტარები დააშენ. აი ასეთი საკითხებია, რომელსაც ჩვენ ასე კონკრეტულად ვაყენებთ დღეს. თუ ამ საკითხებს ვიზიარებთ, ბევრი სხვა რამეი კიდე მიარ მინდა, რომ ამას ეს ყველაფერი ჩამოყალიბდება, დაიდება გვერდებზე, რომელსაც ჰქვია გზა ცივილიზებული სახელმწიფოსკენ. აი წიგნის სათაური პირდაპირ ასე, გზა ცივილიზებული სახელმწიფოსკენ. შეგვიძლია ეს ფეისბუქზე გვერდი ნახოთ, ყველა მასალა ფერდება იქ. მე მიმაჩნია, რომ ეს ძალიან პრინციპული, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ გზით ვიაროთ და გელათის კონგრესი უნდა ვაქციოთ ჩვენ ტრადიციად. ჩვენ მიგვაჩნია, რომ უნდა აღდგეს დამარბებისა და დავით აღმაშენებლის დროს. აი ამ სამეცნიერო ამ გელათის აკადემიას უნდა მიეცეს სრულიად სხვა ფუნქცია, თვითონ ამ შენობას მიეცეს სხვა ფუნქცია და ყველაზე მნიშვნელოვან საკითხებზე, სახელმწიფო საკითხებზე დისკუსიები სწორედ იმ ისტორიულ კედლებში უნდა იყოს, რომელსაც ჰქვია გელათის მეცნიერებათა აკადემიის ისტორიული კედლები. დიდი მადლობა, წარმატებები და გისურვოთ. გავს გაცობა და სიტყვარული ქრისტეს მიერი მამულისა და რწმენის ერთობა გამოგვატარა ქალფეხილებში ალაზნის ველზე თეთრი გედივი გასალავერდი ხელმოღერები ლიტვაზის ღერომ სხვილად დაწმული მოცემანი გაძველი სიონი
ჩვენია.